საღამომშვიდობისა თქვენ უყურებთ აქტუალურ თემას, მე მაკა ცინცაძევა, რამდენიმე წამში თქვენ ახავთ. ონკოდაავადებები, სოფლიო პრობლემა, რომელიც საქართველოსთვისაც გამოწვევაა. როგორ დავამარცხოთ კიბო, რომელიც განაჩენი არ არის? როგორია სახელმწიფოს ვალდებულებები და რამდენად გრძნობს თითოეული ჩვენგანი სოციალურ პასუხისმგებლობას? რატომ იზრდება დაავადებულთა რიცხვი? როგორ დავეხმაროთ ბავშვებს, რომელთაც კიბოსთან ბრძოლა პატარა ასაკიდან მოწევთ? როგორია დაავადებათა სიმპტომები? რა უნდა ვიცოდეთ და რას უნდა მივაქციოთ განსაკუთრებული ყურადღება? რა პროგრამები არსებობს და რა სირთულეებს აწყდებიან პაციენტები დიაგნოზის დასმიდან კურნალობის დასრულებამდე? სპეციალისტები, პაციენტები, ფონდების წარმომადგენლები, დეტალები რამდენიმე წამში. რამდენიმე დღის წინ 4 თებერვალს მსოფლიო კიბოსთან ბრძოლის საერთაშორისო დღე აღნიშნა. 15 თებერვალს კი აღინიშნება ბავშვთა კიბოსთან ბრძოლის საერთაშორისო დღე. სოციალურ ქსელებსა თუ მედიაში ჩვენ ყოველდღიურად ვეცნობით უმძიმეს ისტორიებს, როცა ამ დაავადებასთან ბრძოლისთვის ადამიანებს ჩვენი დახმარება სჭირდებათ. განსაკუთრებით ხშირია შემთხვევა, როცა ბავშვების გადასარჩენად უწევს საზოგადოებას მობილიზაცია. ხშირად ვახერხებთ ამას სამწუხაროდ ყოველთვის ვერ. ამ დღეებში ჩვენი კოლეგის ბექა პატურაშვილის შვილის ალექსის გადასარჩენად გვჭირდება ერთიანობა, რომელიც თურქეთში გადის ამჟამად მკურნალობის კურსს და აუცილებლად გაიმარჯვებს. როგორ შევცვალოთ რეალობა, როგორ მოვახერხოთ, რომ ადამიანებისთვის მკურნალობა იყოს ხელმისაწვდომი, რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ, რა უნდა ვიცოდეთ და რას უნდა მივაქციოთ განსაკუთრებული ყურადღება. რა შეგვიძლია ჩვენ ინდივიდუალური ერთჯერადი დახმარებების გარდა და რა უნდა ვისწავლოთ კიბოსთან ბრძოლაში გამარჯვებული ადამიანებისგან. ჩვენი სტუმრები არიან რემა ღვამიჩავა, თემურ მიქელაძე, ნონიაშვილი, მაქაცარია, ხათუნა ჭინჭარაშვილი, მარი მალაზონია, ბაგრატ ფიფია და თამარ კახნიაშვილი. მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა, რომ დამითმეთ დრო და ხართ დღეს ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. ბატონო ბაგრატ, თქვენგან მინდა დავიწყოთ, თქვენ ხართ განკურნებული პაციენტის მშობელი. პირველ რიგში, როგორ აღმოაჩინეთ ეს დაავადება, რომ გვიამბოთ და როგორი იყო გზა დიაგნოზიდან განკურნებამდე? წინასწარ ბოდიში მინდა მოვიხადო, რა დროც არ უნდა გავიდეს ამ მომენტიდან. ყოველთვის ვხელავდა. ცხადია, რომ რთული ამ თემაზე საუბარი. მაგრამ მე ვთვლი, რომ რაც შეიძლება ხშირად უნდა მოვყვე ჩემი ისტორია, რათა ძალიან ბევრ ადამიანს მივცე იმედი და კიდევ ერთხელ თქვა, რომ ონკოლოგიური დაავადება განაჩენი არ არის თავის თავად. ამიტომაც სათვალ რამდენჯერაც საჭირო იქნება იმდენჯერ ვისაუბრო ამ თემაზე. 2018 წლის აპრილში ჩემს შვილს, მაშინ 8 წლის იყო ბექა, ფეხზე თითქოს უმნიშვნელო ჩვეულებრივი სილურჯეები აღმოაჩნდა. 2 დღე არ მივაქციეთ ყურადღება, შემდეგ ცოტა გაიზიანდა და წავიყვანეთ ერთ-ერთ კლინიკაში, სადაც თავდაპირველად გადაწყვეტეს მცირე მანიპულაციის გაკეთება, გვეგონა რომ რაღაც ჩირქოვანი წარმონაქმნი იყო. დილით უნდა ჩატარებულიყო ეს მანიპულაცია, ბუნებრივია წინასწარ ანალიზები აიღეს და არც მინდა იმ დილის გახსენება, როდესაც მივედი კლინიკაში და მითხრეს, რომ თქვენ ბევრად მეტი პრობლემა გაქვთ, ვიდრე ეს ჩირქოვანი რაღაც წარმონაქმნი. გადაგვიყვანეს იაშვილის კლინიკაში. თავდაპირველად სიმართლე გითხრათ, ვერ გავიაზრე რა ზე იყო საუბარი. იაშვილის კლინიკაში უკვე აგვიხსნეს, რომ ჩვენ ქონდა ლეიკემია და დაიწყო. პირველი 3 დღის განმავლობაში ბუნებრივია კიდევ დამატებითი კვლევები ჩატარდა და ოჯახმა მეგობრებთან ერთად მივიღეთ გადაწყვეტილება საზღვარგარეთ გვემკურნალა. ძალიან დიდი მადლობა მინდა პირველ რიგში ბევრჯერ მაქნათქვამი ქალბატონეკას და ზოგადად ცინცაძის ფონდს გადაუხადო. ეს იყვნენ ადამიანები, რომლებმაც პირველადი დახმარება აღმომიჩინეს, დამაკვალიანეს, გამამხნევეს ეს თავზარდაცემული ადამიანი და არასდროს დამავიწყდება ეს დაახლოებით 2 საათიანი სატელეფონო საუბარი, არც ვიცნობდით მაშინ ქალბატონეკას და იმ 2 საათის მერე მე უკვე ვიცოდი რა უნდა გამეკეთებინა. როგორ გამეკეთებინა არ ვიცოდი, მაგრამ ვიცოდი რა უნდა გამეკეთებინა. გაგვიმართლა იმაში, რომ
ჩვენი მეგობრების მეშვეობით სწრაფად დავამყარეთ კონტაქტი. თავიდან სხვადასხვა კლინიკასთან ვცადეთ გერმანიაში, თურქეთში, მაგრამ პირველი ვინც მიგვიღო ეს იყო ისრაელში შიბას კლინიკა, საკმაოდ ცნობილი კლინიკა და ჩვენ ფაქტურად მესამე დღეს უკვე გავფრინდით ძალიან ოპერატიულად, ძალიან სწრაფად. ვერც კი წარმომედგინა ეს რასთან იყო დაკავშირებული, რა თქმა უნდა, ყველა მეუბნებოდა რომ მზად იყავი ხანგრძლივი ბრძოლისთვის, მზად იყავი საკმაოდ დიდი მორალური და ფინანსური პრობლემების მოსაგვარებლად, მაგრამ ნამდვილად ვერ წარმომედგინა იმ ეტაპზე, უბრალოდ ფაქტურად წავედი ვაბანკზე. ის რაც უცებ იმ ერთ დღეში რისი მობილიზებაც მეგობრებმა, ნათესავებმა, ახლობლებმა შევძელით. შემდეგ უკვე ცალკე თემა არის საზოგადოების მხარდაჭერა, სხვადასხვა ორგანიზაციების, სტრუქტურების მხარდაჭერა, მაგრამ სამედიცინო ნაწილზე გავამახვილებ ამ ეტაპზე უფრო ყურადღებას. ფაქტურად იქ დავიწყეთ მკურნალობა მე დიაგნოზის დასმიდან მე-5 დღეს. 5 კურსი ჩაგვიტარეს ქიმიოთერაპიის, აპრილში დავიწყეთ და ბოლო კურსი მქონდა ოქტომბერში, 21 ოქტომბერს. ამ შუალედში მქონდა რავი, ყველა შესაძლო გართულება, რაც კი შეიძლებოდა ყოფილიყო, მოსალოდნელის, მოულოდნელიც. მაგრამ რა ვიცი, ექიმების და ღვთისწყალობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს ბექა არის ჯანმრთელი. ძალიან კარგი. დღეს ფაქტიურად მკურნალობის კურსს აღარ გავდივართ D ვიტამინის დონეზე, მხოლოდ და პერიოდულად გვიწევს გამოკვლევებზე ჩასვლა და საბედნიეროდ კარგი შედეგებით ვრუნდებით. ხათუნა, თქვენთან უნდა გადმოვიდა ევროპა დონა საქართველოს წარმომადგენელი ხარ დღეს, განკურნებული პაციენტი და ძალიან დიდი მადლობა, მე ვიცი რომ საკმაოდ ძალა ჭირდება იმას რომ მიხვიდე სტუდიაში დაჩდე და საკუთარი ამბავი ესე ღიად საზოგადოებას მოუყვე. ასევე მინდა თქვენს კითხოთ, როგორ დაიწყო ეს გზა, მინდა მოგვიყვეთ დიაგნოზიდან განკურნებამდე. მაკა, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ამ თემის გააქტუალურებისთვის, იმიტომ რომ ეს თემა ვფიქრობ რომ აქტუალურია. კი, მაგრამ ეს თემა ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, არა მარტო როგორც პაციენტისთვის, ეს თემა მნიშვნელოვანია ჩემთვის, ასევე როგორც მოქალაქისთვისაც ზუსტად და როგორც აი ამ პაციენტთა ორგანიზაცია ევროპა დონას და H.O.P.E-ის წარმომადგენელისთვის და ეხლა მოკეთ როგორ გავიცანოთ მე და კიბო ერთმანეთი 2 წლის წინ, ხო? ეს კიბო ისევე როგორც ყველასთვის სტანდარტულად იყო ჩემგან შორს და სხვაგან და რა თქმა უნდა ამაზე არ მიფიქრია არასდროს. და რა თქმა უნდა სტანდარტულად შემიძლია ვთქვა რომ ანუ ისტორიები რომელიც მოგისმენიათ ამ შემთხვევაში გავიგე და ეს განვიცადე და ასე ვიგრძენი თავის ზუსტად ანალოგიურად იყო ჩემ შემთხვევაშიც ერთადერთი მე ვფიქრობ რომ პირველი რაც შევამჩნიე იყო ის რომ ეს კი არ იყო რაღაცა ისეთი ერთი პრობლემა და იყო ძალიან კომპლექსური და ძალიან ბევრი ჩანართები ქონდა რაც დავინახე ეს იყო რომ ეს კი არ იყო მარტო ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემა ჩემთვის იყო სოციალური პრობლემაც იყო რაღაცა მენტალურიც იყო, ფსიქოლოგიურიც და იყო აი სუფთა ტექნიკურიც და იყო ფინანსურიც. ანუ აი ძალიან ბევრი კომპონენტები ქონდა და შესაბამისად მე ვხვდი რომ აი ყველაფერი უნდა მომეგვარებინა, რაც ამას ეხებოდა, არა მარტო ჯანმრთელობასთან. და ნუ აი ეს ეტაპობრივად დავიწყე და მივყევი. პირველ რიგში რა კი ამდენ კომპონენტს მოიცავს, ვფიქრობ რომ ეს არ არის მარტო ერთი ადამიანის და ერთი პაციენტის პრობლემა. წარმოუდგენელია რომ იყოს მარტო ერთი პაციენტის პრობლემა და ამიტომაც მოითხოვდა რაღაცნაირად ყველას ჩართულობას. ჩემს გარშემო და ეხაც ესე ვფიქრობ რომ უნდა იყოს ჩართული აუცილებლად სახელმწიფოც, მედიაც, საზოგადოებაც და თითოეული პაციენტიც. ხო, აი ჩემი პასუხისმგებლობა ახსენეთ და ნამდვილად ვგრძნობ ამას, როგორც ან სოციალურ პასუხისმგებლობას, ისე ვგრძნობ და ზოგჯერ მართლა მე უხერხულება ხოლმე რომ ძალიან ბევრს ხარ საუბრობ ჩემ კიბოზე და ხარ ვაწუხებ ადამიანებს მაგრამ ვფიქრობ რომ აი სწორედ ჩემი აქცენტი და ჩვენი ორგანიზაციის აქცენტი სწორედ ეს არის რომ მაქსიმალურად გავაღვივოთ ეს ონკოსიფხიზლე საზოგადოებაში და მაქსიმალურად შევინარჩუნოთ შემდეგ ეს ონკოსიფხიზლე პრევენციის თვალსაზრისით მაქსიმალურად როგორ ვთქვათ, აგვაი შევკრიბოთ ყველა ონკოპაციენტი
პაციენტის პრობლემები, რაც კი მას გააჩნია, რაც კი ჩვენ გაგვაჩნია. აი გამოწვევები, რა ტიპის გამოწვევებს შეხვდი აი ამ გზაზე? გასაგებია თქვა, ოჯახში გასაგებია ფსიქოლოგიური მდგომარეობა, მათ შორის ოჯახის წევრების, ახლობლების. მე მინდა რომ ფინანსურ ნაწილზეც გაამახვილოთ ყურადღება. ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გამოწვევა ამ გზაზე. ბუნებრივია, ფინანსურ ნაწილს რაც შეეხება ფინანსურ ნაწილთან დაკავშირებით, გვაქვს ესეთი შემთხვევა, მოკეთ ადამიანები არიან, რომელსაც აქვთ საყოველთაო დაზღვევა, ამცალგებლობენ და ადამიანები, რომელსაც მეც მაგალითად მივეკუთვნება, რომელსაც მქონდა კერძო დაზღვევა. კერძო დაზღვევის შემთხვევაში მარტივადაა საქმე, იმიტომ რომ აქ სარგებლობს შენი პაკეტით და პრობლემა გექმნება ლიმიტის ამოწურვისთანავე და ეს აუცილებლად დგება კიბოსთან მკურნალობის დროს, რომ ლიმიტი გეწურება აუცილებლად და გიწევს უკვე შენი სახსრებით და თავიდან ბოლომდე უკვე არის დამოკიდებული, თქვათ იმაზე, როგორ დაგიდგებიან გვერდში ამ დროს ოჯახის წევრები, ნათესავები, მეგობრები, ახლობლები და ასე შემდეგ. და საზოგადოება. იმიტომ რომ ამის რესურსი რო თვითონ ადამიანი პირადად გაუმკლავდე ამას, ესე კიბოსთვის გადადებული ფული ალბათ არავის არ აქვს, ხო? და ყველა სჭირდება ბუნებრივი ამ შემთხვევაში დახმარება. რაც შეეხება საყოველთაო დაზღვევას, ესეც ვიცი და აქვე ვიტყვი, საყოველთაო დაზღვევა სოციალურად დაუცველებისთვის ანაზღაურებს 100%, მაგრამ ჩვეულებრივი ადამიანებისთვის 70%, თერაპიას, ანუ ქიმიოთერაპიების დროს ანაზღაურებს 70%, მაგრამ სამწუხაროდ არ ანაზღაურდება ქიმიოთერაპიების დროს გვერდითი ეფექტების ამართავი მედიკამენტები, რაც ასევე ძალიან მძიმეა და ასევე უწევს მოკეთ ადამიანს თვითონ გაწიოს ეს ხარჯი. ასევე არ ანაზღაურდება გეგმიური კვლევები, რომელიც აუცილებლად ონკოპაციენტმა უნდა ჩაიტაროს, კი ბატონო, და იმუნოთერაპიაზე ამაზე მინდა რომ ცოტა ცლად ვისაუბრო, იმიტომ რომ იყო რაღაცები, რაც გაკეთდა ძალიან კარგი, იგივე ჰერცეპტინის დაფინანსებაზე და ამ ეტაპზე ფინანსდება უკვე თბილისის მოსახლეობისთვის და საქართველოს მთლიან საქართველოს მოსახლეობისთვის, რაც მარტო თბილისის მოსახლეობაზე იყო, ანუ გავრცელდა მთელი საქართველოს მასშტაბით და გარდა ამისა ძალიან კარგი იქნება ამ ეტაპზე. მინდა რომ ბევრი რამე ჩავადიო და ცოტა ჩქარაყვები. ამ ეტაპზე ძალიან კარგი იქნება იმუნოჰისტოქიმიური კვლევის დაფინანსება, რომელიც არ ფინანსდება. ანუ ადამიანი მივა გაიგებს დიაგნოზს და შემდგომი მკურნალობის, ასე ვთქვათ, დასაწყებად ეს ძალიან მნიშვნელოვანი კვლევაა და არ ფინანსდება და ძალიან კარგი იქნება. ეს მესიჯები მინდა რაღაცნაირად მივიტანო. იმიტომ არის კარგი აი პაციენტთა ორგანიზაცია, რომ ჩვენ შეგვიძლია შევკრიბოთ ყველა პრობლემები, რომლისთანაც ჩვენ ვდგავართ და მივიტანოთ იმ სახელმწიფო სტრუქტურებამდე, რომელსაც ხელეწიფებად რაღაცნაირად შეცვალონ ეს პოლიტიკა. კი ბატონო, გასაგებია, ხათუნა დაგიბრუნდები აუცილებლად ბატონ თემურთან მინდა შეკითხვით გადავიდე. ბატონ თემურ, თქვენ ბრძანდებით ერთ-ერთი ძალიან ცნობილი პედიატრი საქართველოში, მათ შორის თბილისში, ძალიან დიდი გამოცდილების მქონე, პრაქტიკიდან გამომდინარე როგორ ხდება. რამდენად არის შესაძლებელი და ცხადია გქონიათ, მე ვიცი რომ გქონიათ მსგავსი შემთხვევები, როგორ ხდება, თქვათ, დიაგნოსტირება და რა ტიპის სიმპტომებს უნდა მიააქციონ მშობლებმა განსაკუთრებული ყურადღება. თან ისე მოვყვეთ რომ არ შევაშინოთ. რა თქმა უნდა, მე არასოდეს არ ვაშინებ არც პაციენტს, მე გარდა იმისა რომ მქონია გახლავთ ქალბატონიასთან სოლიდარობის ფონდის კომისიის წევრი, რომელიც ზუსტად 22 წლამდე ასაკის პაციენტების ონკოპათოლოგიის მქონე პაციენტებს მეტნაკლებად ვეხმარებით, რომ გავიდნენ საზღვარგარეთ, ზოგ შემთხვევაში ადგილობრივად ჩაუტაროთ მკურნალობა და რა თქმა უნდა მქონია და ჩვენი გარდა იმისა, ყოველთვის არის საუბარი, რამდენად გაახალგაზრდავდა, რამდენად სწორად და დროულად ხდება დიაგნოსტირება. რა თქმა უნდა, მე როცა ვიწყებდი ექიმობას, საკმაოდ რთული იყო კონკრეტული ონკოლოგიური პათოლოგიის მქონე პაციენტების დიაგნოსტირება და ზოგ შემთხვევაში ასეთ პაციენტებს უფრო ხშირად საზღვარგარეთ დიაგნოსტირებისთვისაც კი მიდიოდნენ. მე მინდა აღვნიშნო, რომ ბოლო დროს უკვე ჩვენთანაც ყველა პაციენტი რა თქმა უნდა ვერ გადის საზღვარგარეთ, ვერ ახდენს მკურნალობას და ჩვენთანაც რაც შეგვიძლია იგივე იაშვილის კლინიკაში, იგივე სხვა კლინიკებში პრაქტიკულად ეს პაციენტები განსაკუთრებით თუ არის ესეთი ფორმა, რომელსაც, იმიტომ რომ ჩვენ მეტნაკლებად არ გვაქვს მაღალტექნოლოგიური სერვისები განვითარებული, ჩვენ ბაზაზე ინკურნებიან და მე მქონია რამოდენიმე ათეული შემთხვევა და ეს პაციენტები ეხაც არიან გამოჯანმრთელებლები, საკმაოდ ხშირად უბრალო გაციების, სურდოს შემთხვევაში, ან გზომის შემთხვევაში სხვა პედიატრიული პათოლოგიების დროს მომართავენ ხოლმე. ჩვენი მთავარი მიზანი რა არის პედიატრების, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ ცხოვრების ჯანსაღის წესის დანერგვას, განსაკუთრებით ადრეული ასაკიდან, ხო, პირველ რიგში სრულფასოვანი და სწორი კვება მთავარი და მე ყოველთვის ყველა
ბავშვს ყველა მშობელს ურჩევრთ ყველაზე კარგი საკვები იმისათვის რომ მაქსიმალურად ეს იმუნოპათოლოგიური რეაქციები და იმუნოპათოლოგიური მდგომარეობები ავირიდოთ ეს არის სწორედ ზუზუთი კვება და ჩვენი მთავარი ექიმების მთავარი საზრუნავი უნდა იყოს რომ მაქსიმალური პროპაგანდა გაუწიოთ სწორ ჯანსაღ კვებას ზუსტ კვებას რაც შეეხება კი ბატონო ძალიან ბევრჯერ წამიკითხავს ექიმების ნაწილისგან მომისმენია რომ ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი როდესაც კიბოს პრევენციაზე ვსაუბრობთ მაგრამ საქართველოში გარკვეულწილად მიდის პროპაგანდა ამ მიმართულებით მაგრამ არა ისეთი და არა იმდენად ინფორმაციული რომ ყველასთვის იყოს ხელმისაწვდომი და რაც მთავარია გასათვალისწინებელი რატომ გარდა იმისა პროპაგანდა ჯერ ჩვენ ვართ პრაქტიკულად დემოგრაფიული კატასტროფული დემოგრაფიული პრობლემის წინაშე შობადობა დაახლოებით 54-დან 56,000-მდეა საქართველოში ხო და მაქსიმალ და იქიდანაც დაახლოებით 45-დან 50%-მდე იმყოფება ზუდუთი კვებაზე ჩვენი მთავარი ამოცანა ეს არის სწორად ზუდუთი კვების პროპაგანდა რამე თუ ის ეპიგენეტიკური ეფექტები ის იმუნომოდულაციური ეფექტები თავიდან კი არ გამოვლინდება უკვე მოზრდილ ასაკში ასე მაგალითად ცნობილია რომ დედის რძე შეიცავს უფრო მეტი რაოდენობით ქოლესტერინს და სწორედ მაღალი ქოლესტერინის შემცველობის გამო ეპიგენეტიკურად თავიდან ავიცილებთ თავის ტვინის დეგენერაციულ დაავადებებს მოზრდილ ასაკში ან ზოგ შემთხვევაში გულის იშემიურ დაავადებებს და ასე შემდეგ სწორად წარმართული კვება თავიდან აგვაცილებს ნაწლავის ქრონიკულ ანთებითი დაავადებებს და აქედან გამომდინარე სწორედ ეს ქრონიკული ანთებითი დაავადებები შეიძლება ერთ-ერთი თეორია ონკოპათოლოგიური დაავადებების არის ქრონიკული ანთება და სწორედ აქედანაც შეიძლება პრევენციულად თავიდან ავიცილოთ ეს ონკოპათოლოგია აქედან გამომდინარე ჩვენი ექიმების და პედიატრების თავარი მიზანი უნდა იყოს სწორედ პრევენციული ღონისძიებების დანერგვა განსაკუთრებით ადრეული ასაკის ბავშვებში ამიტომ თავარი სამშობლოებში არ უნდა იყოს მაქსიმალურად თავიდან უნდა აღმოფხვრათ სხვადასხვა ფორმულების დამატება მაქსიმალურად სწორად უნდა განვანათლოთ მშობელი იმისათვის რომ მაქსიმალურად დიდხანს ყვებოთ თავისი ახალშობილი კარგი რადგან ზუზუთი კვებას შევეხეთ აი აქვე გკითხავთ და შემდეგ უკვე სხვა თემაზე გადავიდეთ იგივე პრევენციის ნაწილზე რა საკამდე არის აუცილებელი ბავშვის ზუზუთი კვება და რა საკამდე არის სასურველი აუცილებელი პირველი ეს არის ექსკლუზიურად ზუდუთი კვება, რომლის დროსაც ჩვენ 6 თემდე პრაქტიკულად სხვა დამატებითი მინარევიც კი არ უნდა დავამატოთ, მათ შორის წყალიც. აუცილებელი 2 წლამდე და რაც უფრო გავახანგრძლივთ ზუდუთი კვებას, პრაქტიკულად თავიდან ავიცილებთ სხვადასხვა დაავადებებს, არა მარტო ონკოპათოლოგიას, არამედ იგივე ნაწლავთა ვირუსულ თუ ბაქტერიულ ინფექციებს, დაუშვათ სასუნთქის სისტემის პათოლოგიას და ასე შემდეგ და მივიღებთ პრაქტიკულად იმუნურად მაღალი იმუნიტეტის მქონე ბავშვს და შესაბამისად სხვადასხვა დაავადებები, მათ შორის არა მარტო ონკოპათოლოგია და ონკოლოგიური დაავადებები, მაქსიმალურად თავიდან იქნება აცილებული. ამ შემთხვევაში. გასაგებია. ბატონო რემა, მთელს მსოფლიოში ონკოლოგიის სფეროში აღინიშნება დაავადების ზრდის ტენდენცია. ზრდას რაც შეეხება, ეს რა თქმა უნდა საკამათოა ციფრები, მეტნაკლებად. თქვენი პასუხი მაინტერესებს რატომ? რა განაპირობებს ამგვარ შედეგს? მოგესალმებით ყველას. ონკოდაავადებათა ზრდა სამწუხაროდ მთელ მსოფლიოში აღინიშნება, მაგრამ ძალიან უმნიშვნელო ზრდის ტემპით. ასევე არის საქართველოში არანაირი დრამატული ზრდა არ ხდება მსოფლიოში ისე როგორც საქართველოში. ამას ძალიან ბევრი მიზეზი აქვს სხვადასხვა. ერთ-ერთ მიზეზად განიხილება ის, რომ ონკოლოგიური პათოლოგია მაინც არის საშუალოზე ზედა ასაკის, საშუალოზე გადაცილებული ასაკის მოსახლეობის დაავადება. და თემ მსოფლიოში საშუალო ასაკი მატულობს ეს ერთი. მეორე, გარემოში მოდით ეს ვთქვათ, ყველანაირი გარემო, დიდი გარემოც და პატარა გარემოც. მე გულისხმობ როგორც კვებას, ასევე ჰაერს, ასევე წყალს, ასევე სტრესს, რაზეც ჩვენ აი დაწყებამდე ქალბატონი მარი საუბრობდა. აი ამების ერთობლიობა განაპირობებს ამას ყველაფერს. კიდევ ერთხელ მინდა ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას უთხრა, რომ საქართველოში არავითარ შემთხვევაში აი რამოდენიმე ხნის წინ ერთ წელს დაახლოებით იყო ცოტა აჟიოტაჟი რომ კატასტროფულად მატლობს. არ მომატებულა კატასტროფულად, ეს არის ისეთივე მატება, როგორც დავუშვათ ჩვენ მეზობელ ქვეყნებში ამ მთლიანად მსოფლიოში. თქვათ ერთი რამე, აი ეს მატება ხდება, ამას ვერ გავექცევით ჩვენ, ჩვენი ძალის ხმება უნდა მივმართოთ, იკითხენ რომ ამ მატების ფონზე შევამციროთ კიბოთი გამოწვეული სიკვდილობა. ეს არის მნიშვნელოვანი. მატებას რაც შეეხება, გასაგებია, თუმცა გაახალგაზრდავებას რაც შეეხება, აი ამაზეც მინდა თქვენი პასუხი მოვისმინო. ონკოდაავადებები არის თუ არა დღეს გაახალგაზრდავებული? არის.
ესეც არა ძალიან მნიშვნელოვნად, მაგრამ არის და ასევე ეს არის მსოფლიო ტენდენცია და არა საქართველოს მხოლოდ დამახასიათებელი. ისევე როგორც გაახალგაზრდა გულსიზრახთა პათოლოგია, გაახალგაზრდა ყველა პათოლოგია, ნებისმიერი პათოლოგია. მე მინდა კიდე ერთხელ გავაცხადო ხმამაღლა, რომ ონკოლოგია ნუ განვიხილავთ ჩვენ რაღაც განსაკუთრებულ დაავადებად. ეს არის ისეთივე ქრონიკული დაავადება, როგორც ნებისმიერი სხვა. და კიდე ერთხელ ხაზს უსვამ, ისეთივე პრაქტიკულად 100%-ით განკურნებადი ადრეული გამოვლენის პირობებში, როგორც ნებისმიერი სხვა. აქვე მინდა გითხრათ, რომ არის რატომღაც სტიგმა. მე მიწევს ამის ხშირად გამეორება, მაგრამ მოდით კიდე ერთხელ გავემეოროთ. გულსიზრახთა პათოლოგია ითვლება საქართველოს და საქართველოს მსგავს ქვეყნებში სიკვდილის სტრუქტურაში პირველი ადგილი უჭირავს და უმეტესად ეს არის მიოკარდიუმის მწვავე ინფარქტი. მე ვერ დამისახელებს ვერავინ, რომ ვინმე დამალოს, რომ მას ან მის ახლობელს ან ოჯახს ჰქონდა მიოკარდიუმის ინფარქტი. ძალიან ბევრჯერ მალავე რომ კიბო ჰქონდა. ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარი, იმიტომ რომ კიბო არ არის დაავადება, რომელიც როგორც ინფექციური სხვა პათოლოგია გადაეცემა და გადამდებია, კიბო არ არის რაღაც ისეთი პათოლოგია, რომელიც შენი არასწორი ცხოვრების წესით არის და უშუალოდ როგორც ვენერიული დაავადება, აბსოლუტურად გაუგებარია. რაც უფრო მეტად დაიბალება ეს თემა და იქნება სტიგმა რაღაც ხელოვნურად. მით უფრო შევდივართ პრობლემაში. ეს არის კიდე ერთხელ. ეს არის ისეთივე დაავადება, როგორც ყველა სხვა ქრონიკული დაავადება, რომელიც ადრეული დიაგნოსტიკა, აქ ბატონმა ბძანა თავისი შვილის ამბავი. ეს არის იდეალური მაგალითი სწორად რა მოხდა. მოხდა დროული დიაგნოსტიკა, მოხდა დროულად ძალიან კარგი ეჭვი არ მეპარება და ღმერთმა ხელი მოუმართოს, რომ ძალიან კარგად უმკურნალეს ფაქტია გვაქვს ისრაელში ამ შემთხვევაში, მაგრამ მოდით ის თქვა, აქვე დროულად მოხდა საქართველოში ამის ბავშვის დიაგნოსტიკა, აი ეს ძირითადი დიაგნოსტიკა, ხო? და შემდგომ იგივე სახელმწიფოს, საზოგადოების, არასამთავრობო სექტორი, აი ეს არის კომპლექსი. როდესაც გაერთიანდა ყველა და აგერა გვაქვს ერთი ოჯახის ბედნიერება კონკრეტული ამ ბავშვის და ღმერთმა ეს ბავშვი მედიკაცი დროულ დიაგნოსტიკაზე საუბრობთ, თუმცა ყველა შემთხვევაში ფაქტია, რომ დროული დიაგნოსტიკა არ ხერხდება. იმის მიუხედავად, რომ არსებობს პროგრამები, არსებობს უკვე იმის საშუალება, რომ სრულიად უფასოდ ჩავიტაროთ, სკრინინგ ცენტრები არის, რატომ? რა გვაკლია იმისთვის, რომ თითოეულმა გავაცნობიეროთ პასუხისმგებლობა? გვაკლია ჩვენი ცხოვრების და ჩვენი დიდი ბოდიშ საზოგადოებასთან, მაგრამ რაღაც მიდგომა საკუთარი ჯანმრთელობისადმი. მინდა ხმამაღლა თქვა, ჯანმრთელობა საკმაოდ ძვირია. ძვირია, როგორც სახელმწიფოს უჯდება ეს საკმაოდ ძვირი, ასევე თითოეულ მოქალაქეს. ამიტომ ის რაც სახელმწიფო გადმოდგა ნაბიჯი, მოდით გამოვიყენოთ ის. სკრინინგი, რომელიც დაწყებულია, მე მქონდა ბედნიერება და ცოტა ხნისით წარვადგინე ევროპის ონკოლოგიის აკადემიაში. ეს საქართველოს სკრინინგის პროგრამა, რომელიც ბევრ ქვეყანამ სიმართლე გითხრათ, ძალიან გაუკვირდათ, რომ საქართველოში ეს პროგრამა ესე წარმატებულად მინდეს. იქ პრობლემებზეც ვილაპარაკე და თქვი ერთი რამე, ის რაც იცახის ჯანდაცვა, ხო, ქართული. მოცვა არის დაბალი. რატო არის დაბალი? მარტივად ერთი რამის გამო. ადამიანს არ უნდა მისვლა, ეზარება მისვლა. ანუ ინფორმაცია არის, თქვა, თუნდაც იგივე რეგიონებსა და თბილისში ხელმისაწვდომი არ არის ინფორმაცია ამის შესახებ თუ? ინფორმაცია მე ვთვლი ცოტა არ არის, მაგრამ ეს ის არ არის, რაც არასდროს საკმარისი არ იქნება. მეტი და მეტი უნდა. მოდით სხვანაირად დავსვათ საკითხი. ამაზე მე შარშან გავაკეთე დიდ აკადემიაში მოხსენება. ეხლა თუნებას დავხვდეთ ვიტყვით ჩემ მოსაზრებას და მე ჯანდაცვამ და სახელმწიფომ გაითვალისწინეს. ამის ძალიან კაი მაგალითი გვაქვს. ბრიტანეთში ჯანდაცვის სისტემამ, სახელმწიფო დაზღვევის სისტემამ გამოაცხადა. შარშან, შენ სიგარეტს ეწევი, შენ ჭარბიწონა გაქვს, მე სხვა პირობებით დაგიდებ. შენ თუ არ უფრთხილდები შენ ჯანმრთელობას, მე დაგიდებ შენ, ოღონდ ცოტა სხვა იქნება შენი გადასახადი მარჯა. სწორია. საქართველოში ბატონებო მეგორეო გვაქვს საყოველთაო ჯანდაცვა, რომელსაც იხდის საქართველოს ბიუჯეტი, ჩვენი თანხებიდან, ხო? მოქალაქეების შენატანებიდან ბიუჯეტში. თუ ადამიანს, რომელიც საყოველთაო ჯანდაცვაშია დაზღვეული, რაიმე პრობლემა ექნება, ისევ საყოველთაო ჯანდაცვა იხდის, ხო? უდიდეს ნაწილს. რასაკვირველია თანაგახდაც იხდის ოჯახი. რატო არ მაქვს მე უფლება? მე არ ვარ იურისტი, მაგრამ ამას ლოგიკით ვილაპარაკე. რომ უთხრა მოქალაქეს, რომელიც ჩემთან სახელმწიფოსთან დაზღვეულია საყოველთაო ჯანდაცვაში. თქვენ თუ არ გაივლით სკრინინგს, რომელიც უფასოა, რომელსაც ასევე მე ვიხდი ფულს. მომავალ წელს მე დავფიქრდები თქვენ დაგხვდებით თუ არა საყოველთაო ჯანდაცვაში.
ხომ არის ლოგიკა? მე რწუნეთ, მე აი მოხდება მემარცხენეობის და მოცვის პროცენტის. მეორე მხრივ სისტემა ამისთვის მზად არის. არის მზად. მთელ საქართველოს ფარავს, მე მინდა ძალიან დიდი სიამაყე თქვა, რომ ფარავს მთელ საქართველოს, მათ შორის აფხაზეთს ფარავს, მათ შორის ცხინვალის რეგიონს ფარავს. ზუგდიდში ახლა გაიხსნა სკრინინგ ცენტრი, სრულიად თანამედროვე, სადაც პრაქტიკულად თვეში დაახლოებით 50-დან 100-მდე აფხაზეთიდან გადმოსული ჩვენი თანამემამულე ყავს. ასევე გორში გადმოდიან ცხინვალის რეგიონი. არის ეს მუშაობს. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი, აი ამერიკელებს აქვთ, ევროპელებს აქვთ ესეთი კარგი მიდგომა, იცით? აი ესეთ საკითხებზე რა. თუ შენ არ გინდა ამის გაკეთება შენი ჯანმრთელობისათვის, გააკეთე ეს შენი ახლობლებისათვის, შენი ოჯახის წევრებისთვის. იმიტომ რომ შენ რო რამე დაგვიანებულად დაგიდგინდეს, წარმოიდგინე რა ტკივილს მიაყენებ მათ. ხო, მაგრამ მეტნაკლებად ოჯახის ექიმის ინსტიტუტიც მუშაობს საკმაოდ აქტიურად და ურეკავს და ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ ხშირ შემთხვევაში აიძულებს კიდეც პაციენტებს, რომ მივიდნენ გამოწვევას. გაშენად ღმერთმა მან დავარმეც, გვაქვს სახელმწიფო დაზღვევა, რომელსაც მე ვიხდი ამ ადამიანების ფულს. ხო? ავად რო გახდება მე ვხდი ფულს და სკრინინგის ფულსაც მე ვხდი სახელმწიფო. ამიტომ ეს იძულება არ არის. ეს რო ფასიანი იყოს, მე არანაირი უფლება არ მქონოდა არც მორალური. ამის ხელმისაწვდომობა ჩვენ ვიძახით სკრინინგი რო იყოს ფართო, ჭირდება ორი რამე. გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა და ფინანსური ხელმისაწვდომობა. გეოგრაფიული გაკეთდა მთელ საქართველოს დაფარულია. მთელი საქართველო. ძალიან ბევრ ადგილას არის უკვე მუშაობს და ხელმისაწვდომია. მატერიალური ხელმისაწვდომობა, ანუ თანხობრივი, ხო? მეტი რაღა გინდათ. სახელმწიფო თავიდან ბოლომდე ფარავს. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი, ეს არის ჩემში, ეს არის თქვენ ნებისმიერ ადამიანში. ჩვენ ერთმანეთს უნდა უთხრათ, შეუძახოთ, მაიძულოთ თუ საჭირო ამ ბერკეტით, მანამდე სანამ ეს არ გახდება ცხოვრების წესი. იმ დასავლეთის ქვეყნებში თავის დროზე, იმიტომ რომ მათთან ეს დიდი ხანია მუშაობს და მათთან ცხოვრების წესია ეს უკვე. ეს არის ნორმა მისი ყოველდღიური ცხოვრების. ის რო არ წავიდეს, ოჯახის წევრი აიძულებს. ჩვენ მაგალითად დავიწყეთ ძალიან აქტიურად სტუდენტების ჯგუფებზე, მიზნობრივ ჯგუფებზე მუშაობა. თქვენ ვერ წარმოიდგენთ რა ეფექტი იყო. მოკიდებ შოვლებს ხელი და მოიყვანეს. აი იქ სადაც ვიმუშავეთ, რომ ეს უნდა ვიმუშაოთ, სხვანაირად არ ხდება. და ერთი ფაქტია. კიბოს პროფილაქტიკით, ანუ კიბოს პრევენციით, კიბოს შემთხვევების 1/3 თავიდან აცილება შესაძლებელი. ეს არის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის დასკვნა, რომელიც კამაც აღარ ემოჩილება. 1/3 წარმოიდგინეთ რაც ციფრებზე ელაპარაკი და სადაც კიბო განვითარდება სამწუხაროდ ადრეული დიაგნოსტიკით და სკრინინგით იმ შემთხვევების 1/3-ში სიკვდილობა შეგვიძლია შემომწირდეს. მე ვფიქრობ, რომ საქართველოს მოსახლეობა არა ვარ ჩვენ იმდენად ბევრი, როგორც ბატონმა თემურმა ბრძანა თან აქ პრობლემა გვაქვს დემოგრაფიული. ძალიან ცოტანი ვარ ჩვენ თითოეულ ადამიანის სიცოცხლე არის ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. კიდევ ერთხელ ვიძახი, მე მეტი და მეტი მინდა. რა საკვირველია, რომ მეტი მინდა სკრინინგი გაკეთდეს, დაფინანსებაც გაიზარდოს, არ არსებობს სამყოფი არასდროს. რეალურად მეტი კიდევ უფრო ახალი ტექნოლოგიები შემოვიტანოთ, მაგალითად პაპილომა ვირუსის H.O.P.E დიაგნოსტიკაზე გადავიდეთ ციტოლოგი და რაც არის მსოფლიოს სტანდარტი. მე ვფიქრობ, საქართველოს მოსახლეობა ისეთივე ღირსია მიიღოს ევროპული და მსოფლიო დონის სტანდარტი, როგორც გერმანელებმა. რატო მიიღოთ? თან ამის წინაპირობები გვაქვს, მაგრამ ამავე დროს, რასაც სახელმწიფო გაძლევს, გამოიყენა. გასაგებია, მარი ბატონი რემა რაზეც საუბრობდა, რომ უმეტესწილად გამოვლენილ სიმსივნეები უკვე ფაქტობრივად საკმაოდ შორს წასული არის და იმის მიუხედავად, რომ არის თქვა სკრინინგ ცენტრები, იმის მიუხედავად, რომ დღეს საქართველოში ასე თუ ისე ინფორმაცია არის ხელმისაწვდომი, მაინც ადამიანები რაღაცნაირად ცდილობენ, რომ იქამდე არ მივიდნენ. როგორ უნდა გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან? ერთი, რატომ გვაქვს ეს შედეგი? ვერ ვაცნობიერებთ პასუხისმგებლობას საკუთარი თავის ჯანმრთელობის, საკუთარი ახლობლების, თუნდაც იგივე ოჯახის წევრების მიმართ, თუ აი როგორ უნდა შევცვალოთ აი ეს მოცემულობა? მადლობა მაკა მოწვევისთვის და იმ შესაძლებლობისთვის, რომ ამ თემასთან დაკავშირებით სხვადასხვა წახნაგი წარმოვაჩინოთ რეალურად საკითხის. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან ხშირად საუბრობთ, ქალბატონი ხათუნა დამეთანხმება 300-ზე მეტი ისტორია, რომელიც იყო ჩვენს მიერ წახალისებული, შემიძლია გულწრფელად ვთქვა.
არ არის მარტივი ადამიანი საჯაროდ გამოვიდეს და თავისი განცდები, თავისი ტკივილები ყველას გაუზიაროს. მით უფრო რომ ამ ტკივილების მიღმა კიდევ უფრო დრამატული შეიძლება იყოს ეს ისტორიები. მაგრამ მიუხედავად ამისა, მე მიმაჩნია რომ ყოველმა ისტორიამ უზარმაზარი სამსახური გაგვიწია ჩვენ თვითონაც და საზოგადოებასაც, იმიტომ რომ ეს გაცილებით უფრო სანდოა, სხვათა შორის ბატონი რემა საუბრობდა სანამ სტუდიაში შემოვიდოდით. ერთი არას ამბობს ექიმი, მაგრამ მეორე არას ამბობს ადამიანი, რომელმაც თავად გაიარა ეს გზა. და თუ წარმოვიდგენთ, რომ ამ ისტორიას ისმენენ ათასობით ადამიანები, რომლებიც ან ახლა შეიტყობენ დიაგნოზის შესახებ, ან პროცესში არიან მკურნალობის და აი ეს რთული გზა ჯერ კიდევ გასავლელია, მაშინ ამ ადამიანებისთვის ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი мотиваცია და მაგალითი, რომელმაც შეიძლება მათი ხედვა საკითხის მიმართ დამოკიდებულება შეცვალოს. რაზედაც ახლა კითხვა დასვი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რამდენად მზად ვართ ჩვენ მივიღოთ საკუთარი პრობლემა. ეს ერთია. დისტანცირება პრობლემისგან ჩვენ ყოველთვის გვეჩვენება და ყოველთვის ვთვლით რომ რაღაც უსიამოვნო არის ჩვენგან შორს. ეს არის თავდაცვითი მექანიზმი, იმიტომ რომ ეს მარტივია, ფსიქოლოგიაში ცნობილია, რომ ადამიანები ერთი მხრივ შიშობენ სიკვდილს და მეორე მხრივ აქვთ უკვდავების განცდა. ეს წინააღმდეგობრივი დამოკიდებულებაა, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ თუ ყველა სამსახური, ყველა თავისი სპეციალობის და თავისი სოციალური სტატუსიდან გამომდინარე ცდას არ დააკლებს, მაშინ ჩვენი მზაობა, ეს არის საერთო დამოკიდებულება. პრინციპში შეთანხმება, რაზე შეთანხმდება საზოგადოება? ჩვენ პროფილაქტიკაზე ვამახვილებთ ყურადღებას, თუნდაც იგივე სერვისების ხელმისაწვდომობა ხომ არ არის? მომისმენია მაგალითად, რომ გავიგო მე რა ვქნა. აი მე ფული საიდან მოვიტანო, ფინანსური რესურსი არ მაქვს. მომისმენია ამ ბატონმა რემამ ბრძანა დიაგნოსტიკის წინასწარი ადრეული დიაგნოსტიკა რაც იყო თქვა სკრინინგის შემთხვევაში ნახსენები აქ პირიქით ჩვენ ვლაპარაკობთ სპეციალისტები ვინც ადამიანები ვინც ამ საკითხებზე მუშაობენ ადასტურებენ რომ ამ ხრივ თუ არ ფართოვდება არ გვაქვს დაბრკოლება უდავოდ ქალბატონმა ხათუნამ ბრძანა რამდენად მნიშვნელოვანია ის დანახარჯი რომელიც მარტო ფინანსურად არ გამოიხატება და თქვენ ბრძანეთ არაჩვეულებრივად ეს არის მორალური, ფსიქოემოციური რესურსი, რომლის გათვლა წარმოუდგენელია და ყოველთვის გვჭირდება დონაცია ჩვენ ადამიანებს უნდა ვეხმარებოდეთ და ვასაზრდოებდეთ ყველა თავისი ასე ვთქვათ შესაძლებლობიდან გამომდინარე. მაგრამ მე მაინც მგონია რომ აქ არის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დაბრკოლება. როდესაც ჩვენ ამა თუ იმ საკითხს ვუყურებთ ძალიან ხშირად ჩვენ გვაქვს განცდა რომ პასუხისმგებლობა გადადის მთლიანად ექიმზე და წამალს. და ძალიან მნიშვნელოვანია გვახსოვდეს სად არის ჩვენი ადამიანების პასუხისმგებლობა. მე მაგალითად გეტყვით გავაგრძელებ ჩემი კოლეგების აზრს, იმიტომ რომ ბატონმა თემურმა საუბრის დროს ახსენა ანთება და აქედან გამოწვეული რისკები, რომელიც იმსინას ახლავს. ბატონმა რემამ ახსენა გულსისხლძარღვთა დაავადებები და აქედან გამოწვეული რისკები. დღეს ჩვენ ვლაპარაკობთ გულსისხლძარღვთა პრობლემებზე ონკოლოგიური დაავადებების დროს ეს სრული რეალობაა და უფრო მეტიც დღეს ჩვენ ვლაპარაკობთ კვების მოდელებზე, რომელიც ერთდროულად იბრძვის იმისათვის, რომ ანთება არ განვითარდეს ორგანიზმში, გულსისხლძარღვთა პათოლოგიები და ონკოლოგია ერთად აიცილოს თავიდან. ამ რეალობის წინაშე ვართ. ამიტომ, როდესაც ჩვენ მაგალითად მივდივართ მაღაზიაში პროდუქტის საყიდლად, არ ვართ ისეთი მდიდრები, რომ ცუდ პროდუქტში გადავიხადოთ. რომელია ცუდი პროდუქტი? ეს რასაკვირველია განჯის საგანია. მაგრამ დღევანდელ რომელია ცუდი პროდუქტი, რადგან ამ ხაზს გაყევით, მეც წამოყვებით. რომელი არის ის პროდუქტი, რამდენად არის კავშირი ზოგადად კვებასა და ონკოლოგიურ დაავადებებს შორის და ფაქტი არის უკვე დადასტურებული, რომ არის კავშირი და ესეც მინდა რომ გაშალოთ ეს საკითხეთ და რომელი არის ცუდი პროდუქტი? ჩვენ ტრადიციებსაც რომ გადავხედოთ, პროდუქტები, რომელსაც თქვათ იგივე ბებიები გვთავაზობდნენ საკმაოდ ხშირად, რომ მოსქვებულები უნდა ყოფილიყავით აუცილებლად, რომელი არის ის პროდუქტი, რომელიც კატეგორიულად უნდა გამოვრიცხოთ დღის რაციონით? დავიწყებ სწორედ იქიდან, როგორია კავშირი. 2000 წელს მონპელიეს კვების პრობლემების და ექსპერიმენტული კანცეროლოგიის ცენტრის ხელმძღვანელმა პროფესორმა ანრი ჟუაიომ
კონკრეტულ კვლევებზე დაყრდნობით, მას შემდეგ რაც საკუთარი პაციენტების არაუბრალოდ სამედიცინო, არამედ ცხოვრების ისტორიაც გაანალიზა, განაცხადა, რომ პაციენტების 50%-ზე მეტი დამნაშავე თავად იყო ამ დიაგნოზში, რადგან ისინი არასწორად იკვებებოდნენ. მსოფლიომ ძალიან მკაცრად მიიღო მისი განცხადება, თუმცა მესამედი ახსენა ბატონმა რემამ და აი მესამედში პროფილაქტიკურ მესამედში კვებას გარწმუნებ ძალიან დიდი ადგილი უკავია. თუმცა აქაც უნდა ძალიან ფხიზლად ვიყოთ და ფრთხილად ვიყოთ. ერთია რომ ყველა ეგრეთ წოდებული კანცეროგენული ეფექტი, ანუ სიმსივნის გამომწვევი, ან სიმსივნის ხელშემწყობი ეფექტი დავაბრალოთ კონკრეტულ პროდუქტებს. ასე არ არის. უკიდურესად ცუდი პროდუქტი, რომელიც შეიძლება აღმოჩნდეს მთავარი ბრალდებული, ან პროდუქტი, რომელიც უნივერსალურია თავის შინაარსით და ყველა სიკეთეს, ანუ პანაცეასავით შეითავსებს, ასე არ არის სამყაროში. მაგრამ გვაქვს თუმცა მაპროდუცირებელი პროდუქტები არის. ორი მხარე გვაქვს. ერთი არის პროდუქტები, რომელთა დამსახურებით ჩვენ ეს პროცესები შეიძლება წავახალისოთ. და მეორე მხარეა პროდუქტები, რომელთა დახმარებითაც ჩვენ შეგვიძლია თავიდან ავიცილოთ, ან შევაფერხოთ ეს. მოდით დავალაგებ მე, რამდენიმე ჯგუფს ვიტყვი, მხოლოდ მოკლედ იმიტომ რომ დრო დავზოგოთ მაქსიმალურად. ანუ, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ პროდუქტებზე, რომელთა დამსახურებით ხშირად ხდება ხელშეწყობა პროცესების, ერთ-ერთი მათ შორის არის პირველ ადგილზე დღეს ეგრეთ წოდებული პროცესირებული პროდუქტები. პროცესირებულ პროდუქტებში საგანგებოდ გამოყოფენ წითელი ხორცის პროცესირებულ ვერსიებს. ამაში იგულისხმება დაკონსერვებული, შემწვარმოხრაკული, დიახშებოლილი და ასე შემდეგ. მაგრამ აქ კიდევ ერთი კომპონენტია, რომელსაც აუცილებლად უნდა მივაქციოთ ყურადღება. აქ გადამწყვეტი არის ცხიმების როლი, სადაც ჩვენ არაუბრალოდ ნაჯერი და უჯერი ცხიმები, მარტივად რომ ვთქვათ, აი ნაჯერი არის ცხოველური წარმოშობის ცხიმები, უჯერია მცენარეული წარმოშობის ცხიმები, თუმცა არის განსხვავებაც კი ამათ შორის, მაგრამ როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ კიდევ ტექნოლოგიურ ცხიმებზე, აი მაგალითად მცენარეული კარაქი, რომელზედაც მე ხშირად საუბრობ ხოლმე, შეიძლება მწარმოებლები ძალიან განაწყენებულები არიან ჩემზე, მაგრამ ეს ინფორმაცია, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს რეალურად მცენარეული კარაქი არ არსებობს. არსებობს მაგალითად ავოკადოს ეძახიან ტყის კარაქს, მაგრამ ეს სიტყვასიტყვით თარგმნის დროს მცენარეული კარაქი არის მთლიანად ტექნოლოგიური პროდუქტი, რომელიც მცენარეული ცხიმის ხელოვნურად გამყარებით მიიღება. აი ამ გამყარების პროცესში წარმოიქმნება ეგრეთ წოდებული ტრანსცხიმები, რომელსაც შეიძლება საბედისწერო როლი ჰქონდეს, თუ ჩვენ სისტემატური მომხმარებლები გავხდებით მის. ერთხელ დაგემოვნებით, მე მინდა ხაზი გაუსვა, რომ შეცდომაში არ შევიდეს მაყურებელი. ერთხელ დაგემოვნებით ყველაზე მავნე პროდუქტიც კი ადამიანს შეუძლია გადალახოს, მოინელოს და საბედისწერო შედეგები არ ჰქონდეს, მაგრამ სისტემატური მოხმარების შემთხვევაში ჩვენ ამას ვერ ვახერხებთ. მაგალითად, პროდუქტები, რომელშიც არის ნიტრატები, თქვენ ძალიან ხშირად გაგიგონიათ, როგორ საუბრობენ სხვადასხვა დარგის სპეციალისტები, რამდენად საშიშია ნიტრატები, მაგრამ აქ რისკი რაშია, იცით, როდესაც ნიტრატებით და ზოგადად ქიმიკატების ნიადაგის დამუშავება ხდება, ჩვენ არ ვითვალისწინებთ. გასაგებია, რომ წელს გვჭირდება ოხვი მოსამალი, მაგრამ მიწა არ ივიწყებს ამ ნივთიერებებს, არსად მიდის ეს ნივთიერებები და წლების მანძილზე, 10 წლეულების მანძილზე კვლევებით არის დადასტურებული, რომ ჩვენ ამ ქიმიკატებს ვუტოვებთ ჩვენ შთამომავლებს. და მეორე მხარეა, როდესაც ჩვენ ნიტრატებით დატვირთულ პროდუქტებს ვიღებთ, მათი გარდაქმნა უკვე პროდუქტის შიგნით მიდის. და ასეთ შემთხვევაში ამ პროდუქტების მაგალითად მაცივარში დაყოვნებაც კი ნიშნავს, რომ ეს ნიტრატი ნიტრიტად გარდაიქმნება და კიდევ უფრო საშიში ხდება. ან მაგალითად, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ისეთ მდგომარეობაზე, როგორიც არის სხვადასხვა პროდუქტი, რომელმაც შეიძლება სოკოს ნაფენი გაიკეთოს. აი მაგალითად, დიასახლისებს ალბათ შეუმჩნევიათ ნიგოზი, თხილი, ნუში. ძალიან ხშირად დამძაღდება ხოლმე და დაობდება. უჭირთ ხოლმე შეელიონ ასეთ პროდუქტებს და სინამდვილეში ეს პროდუქტი სახიფათოა. კოლეგები დამეთანხმებიან, რომ მიკოტოქსინები, ანუ სოკოების მიერ გამოყოფილი შხამები ერთ-ერთი ყველაზე საშიში კანცეროგენია, უფრო მეტიც ამ ჯგუფში კიდევ გამოყოფენ ეგრეთ წოდებულ აფლატოქსინებს. თქვენ ალბათ გახსოვთ,
თხილთან დაკავშირებული განსჯა რატომ შეიძლება დაიწუნოს ევროპულმა მომხმარებელმა ხოდ იმიტომ რომ მასში აღმოჩნდა აფლატოქსინი. აფლატოქსინი დღეს უკვე დადგენილია რომ ცალსახად ღვიძლის კიბოს გამომწვევია ერთ-ერთი სხვა ფაქტორთა შორის. მაგრამ მოდით ვნახოთ მე ხომ არ გადავაჭარბე დროს არა გისმენთ ალბათონ მაგრამ და შემდეგ ალბათ შეიძლება რომ მე შევავსო უბრალოდ მინდოდა მეთქვა რომ საზოგადოებამ არ იფიქროს რომ მხოლოდ ცუდია პროდუქტებში რომ არსებობს პროდუქტები და დღეს ჩვენ ეს ვიცით რომელთა დამსახურებით პირიქით შეგვიძლია ავიცილოთ ონკოლოგიური პათოლოგია მაგალითად როდესაც ჩვენ ვაპარაკობთ მცენარეული პროდუქტების მოხმარებაზე ჩვენ გულისხმობთ რომ მასში არის ეგრეთ წოდებული ანტიდამჟანგავები ანუ ანტიოქსიდანტები დიდი რაოდენობით მათი დახმარებით ჩვენ ვიცავთ თავს მაგალითად ნივთიერებები, რომლებიც ანთების საწინააღმდეგო ეფექტის არის. ამაში შედის პომიდორი, მწვანე ბოსტნეული, ხილი, დიახ, მარცვლეული, უხეშად დაფქვილი. აი ამ პროდუქტების დახმარებით ჩვენ ვიღებთ სხვადასხვა ნივთიერებას, აი წიწაკა მოყავს ხოლმე მაგალითად ბროკოლი. აი ამ პროდუქტებში არსებული ნივთიერებები, აი ახლა ჩვენი სეზონური გრეიფრუტია საქართველოში ხო? მათში არსებული ნივთიერებები იცავს ორგანიზმს ონკოლოგიური რისკებისაგან. ძალიან საინტერესო იყო ქალბატონო თამარ მე მინდა რომ იცევ თავდაცვით ინსტინქტს დავუბრუნდე და ამ ნაწილზე გავამახვილო ყურადღება და მოვისმინო თქვენი როგორც სპეციალისტის რჩევები ხშირ შემთხვევაში აი როდესაც გამოვლენაზე ვსაუბრობთ ონკოლოგიური დაავადებების გამოვლენაზე რაც ხადერო ძალიან მნიშვნელოვანი არის ვფიქრობთ თითოეული ჩვენგანი და ალბათ მაყურებელიც ამეთანხმება რამდენიმეს მაინც სულმცირე უფიქრია რომ ეს ჩვენ არ დაგვემართება შესაბამისად რაღაცნაირ თავს ვარიდებთ ერთგვარად ან გადავდებთ სამომავლოდ თუნდაც ექიმთან ვიზიტს როგორ უნდა ვაიძულოთ ცუდი სიტყვა არის რა თქმა უნდა არ არის ის ფორმულირება რასაც ვისურვებდი მაგრამ მოდით ასე ვთქვათ სახელმწიფომ როგორ უნდა აიძულოს მოქალაქეები რომ სკრინინგ ცენტრებს სულ მცირე მიმართონ დროულად ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მოწვევისთვის მივესალმებით თქვენს მაყურებელს იძულება ცოტა რთული სიტყვა, მაგრამ შეუქმნას ის პირობები მაშინ შეუქმნას პირობები, ხო. ჯერ ვთქვათ იმაზე, რომ ადამიანებს მართლა აქვთ პრობლემები, ანუ თავდაცვა, ცუდი რაღაცის აცილება თავიდან, ანუ იმის გამო არ მიდის პაციენტის სკრინინგ ცენტრში, რომ არ უთხრან, არ შეატყობინონ ცუდი ამბავი და რაღაცნაირად შიში არსებობს ხო ცუდი დაავადების, ცუდი ინფორმაციის. მაგრამ აქტიურად უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ შიში არ არის გადარჩენა. ხო დაავადება ყველა ვარიანტში არსებობს ჩვენში თუ ის არსებობს და იქ არ მისვლა არანაირ სასიკეთო შედეგს არ მოგვიტანს იმიტომ რომ სკრინინგ ცენტრის გამოყენებით ადრეული დიაგნოსტიკა ხდება როგორც არაერთმა სპეციალისტმა აღნიშნა და სტატისტიკურად დადგენილია და შესწავლილია და კვლევებიც არსებობს ადრეულ ეტაპზე დიაგნოსტირებული დაავადება პრაქტიკულად განკურნებადია. ამიტომ უნდა ვეცადოთ თქვენი ეთერის საშუალებით, აქტიურად ორგანიზაციების ჩართულობით და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის ორგანიზაციებს, რომ მუდმივად იყოს იმის პრომოცია, რამდენად სასარგებლო შეიძლება იყოს სკრინინგ ცენტრი, რამდენად მნიშვნელოვანი და აუცილებელი არის რომ მოხდეს დიაგნოსტირება. თამარ, მინდა რომ აი ამ ხაზს გავყვეთ და რა ხდება მას შემდეგ, რაც უკვე დგება დიაგნოზი. რამდენად არის მნიშვნელოვანი თვითონ პაციენტის განწყობა. ხშირ შემთხვევაში ბატონი რემას დამეთანხმება, რომ ონკოლოგები, რაც წავიკითხე, ყოველ შემთხვევაში პირდაპირ ეუბნებიან პაციენტს მათი დიაგნოზის შესახებ. რამდენად მართებულია ბატონი რემა, უნდა მოგვიანებით მინდა რომ თქვენც ჩაერთოთ ამ ტიპის მიდგომა, რამდენად მართებულია და კიდევ მეორე ფაქტორი. ონკოლოგებს ბატონ რემასაც მათ შორის ხშირ შემთხვევაში კურნალობის პროცესში ფსიქოლოგის ფუნქციის საკუთარ თავზე აღებაც უწევთ. იმის გამო რომ პროცესში არ არიან ხშირ უმეტესად ფსიქოლოგები ჩართულები. რამდენად მნიშვნელოვანია სპეციალისტების ჩართულობა ფსიქოლოგების ჩართულობა პროცესში და რა უნდა გაითვალისწინოს ასევე პაციენტის ახლობელმა. რა ტიპის რეკომენდაციებს მიცემდით მათ? მოდით თავიდან დავიწყოთ ზოგადად რა ტიპის ფსიქოლოგები მუშაობენ ონკოლოგიურ პაციენტებთან. ფსიქოონკოლოგია თანამედროვე ონკოლოგიის უკვე განუყოფელ ნაწილად ითვლება და საერთაშორისოდ აღიარებული და მიღებული პრაქტიკაა. ფსიქოონკოლოგი არის ადამიანი, რომელსაც
აქვს სპეციალური გადამზადება ონკოლოგიურ პაციენტებთან მუშაობის გამოცდილებით. ეს შეიძლება იყოს ფსიქოლოგი, ფსიქიატრი, ფსიქოთერაპევტი და მუშაობის პროცესში ერთვება პაციენტის დიაგნოსტირებიდან, პაციენტის დიაგნოსტირების პირველივე დღიდან პალიატიური მზრუნველობის ჩათვლით. მუშაობს პაციენტის ფსიქოემოციური მდგომარეობის გაუმჯობესებაზე, მუშაობს მის ოჯახის წევრებთან, მოგეხსენებათ რა მძიმე არის პირველი დიაგნოზი და თვითონ ონკოლოგიური პაციენტებიც სულყვებიან ამის შესახებ, რომ ყველაზე პირველი, ყველაზე მძიმე სტრესი მათ ცხოვრებაში ეს არის პირველადი დიაგნოსტიკა. და აი ამ პირველადი დიაგნოსტიკით ასეთი გაოგნებულები, გაოცებულები, შოკირებულები მიდიან სახლში, არიციან ვის გაუმხილონ პირველად, ვის ესაუბრონ, ახლობლები როცა იგებენ ამ ინფორმაციას, მათ არ აქვთ სიტყვები, რით გაამხნევონ, როგორ დაეხმარონ, ხო? ზოგი მაგალითად ონკოლოგიურ პაციენტს როგორც ავადმყოფს ისე ექცევა და შეიძლება საერთოდ არ საჭიროებდეს ის ვიღაცის მზრუნველობას და საჭმელის ლოგინში მიტანას და ხშირ შემთხვევაში ასე ძალიან კიდევ ზედმეტ ემოციურ სტრესს ვაყენებთ პაციენტებს. ამიტომ ფსიქოონკოლოგი არის სპეციალობა, რომელიც ზრუნავს პაციენტის ფსიქოლოგიურ რეაბილიტაციაზე დაავადების განვითარების ყველა ეტაპზე. ეს არის ჩვენს ქვეყანაში განვითარებადი სპეციალობა, უბრალოდ დარგი მიმართულება, ონკოლოგიური ნაწილის მნიშვნელოვანი შემადგენელი და საერთაშორისოდ აღიარებულია უკვე როგორც მოგახსენეთ არსებობს ორგანიზაცია ესეთი ფსიქოონკოლოგიის საერთაშორისო საზოგადოება რომლის წევრი ორგანიზაციაც გახდა საქართველოს ფსიქოონკოლოგიის საზოგადოება წელს პირველად და აქტიურად მუშაობთ იმ თემასთან დაკავშირებით რომ პაციენტისთვის არ იყოს სტიგმა ფსიქოლოგთან მიმართვა ფსიქოთერაპევტთან მიმართვა ეს არ ნიშნავს იმას რომ შენ რაღაცა სერიოზული ფსიქიატრიული აშლილობა გაქვს და ამის შემდეგ შენ ჩვეულებრივად ცხოვრებას არ აგრძელებ. ფსიქოლოგიური სამსახური გეხმარება ცხოვრების გაგრძელებაში, გაცილებით ნაკლები სტრესით, ნაკლებად მტკივნეულად, ვიდრე ეს ჩვეულებრივ ხდება ხოლმე. ფსიქოლოგიური კუთხით დახმარება არ ნიშნავს მარტო ფსიქოლოგიაზე საუბარს, ანუ ფსიქოონკოლოგი გათვითცნობიერებულია ონკოლოგიური დაავადების სპეციფიკაშიც, სტატისტიკური მონაცემების სპეციფიკაშიც და ის პაციენტთან ერთად დეტალურად დაწვრილებით გადის მისი დაავადების შესაძლებელია სიმპტომებს, დიაგნოზებს. ანუ მე უკვე მე-7 წელია მუშაობ ონკოლოგიურ პაციენტებთან და ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ ჩვენ და ონკოლოგები ერთმანეთთან. ანუ ონკოლოგის გარეშე მე პაციენტთან ურთიერთობას არ ვიწყებ. ვიგებ ინფორმაციას დიაგნოზის შესახებ, ვიგებ ინფორმაცია სტადიურობის, მკურნალობის შესახებ და მხოლოდ ამის მერე ვიწყებ პაციენტთან კონტაქტს. და ძალიან მნიშვნელოვანია და კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ როდესაც ხდება პირველადი დიაგნოსტირება, ამ დროს არის ყველაზე დიდი სტრესი და ხშირ შემთხვევაში ამ რთული დიაგნოზის მიუღებლობაც. ფსიქოლოგის დახმარება, ფსიქოლოგთან კონსულტაცია სულ მცირე ჭირდება ყველა ნებისმიერ ონკოპაციენტს თუ ნაწილს? იცით, საერთაშორისო პრაქტიკაში მიღებულია, რომ ყველა ახლა დიაგნოსტირებული პაციენტის სკრინინგ კითხვარი მიეწოდება ახლა დიაგნოსტირებულ პაციენტს, რომელიც გულისხმობს მისი ფსიქოემოციური ფაქტორის შეფასებას. ეს არის სულ რამოდენიმე კითხვიანი ჩამონათვალი, დისტრეს თერმომეტრი, რომელიც საერთაშორისო გაიდლაინებშიც არის შესული, NCCN-ის გაიდლაინები ეს, რომელთაც სარგებლობენ ონკოლოგიური სპეციალისტების უმრავლესობა ჩვენს ქვეყანაშიც და იმ შემთხვევაში თუ იქ გარკვეული ქულების რაოდენობა გროვდება და შეფასდება ეს სკრინინგ კითხვარი, იმ შემთხვევაში თუ საჭიროდ ჩაითვლება სპეციალისტის კონსულტაცია, აუცილებლად გადის სპეციალისტთან კონსულტაციას. და საკმაოდ მაღალი არის შფოთვითი და დეპრესიული აშლილობების რიცხვი, დაახლოებით 15-დან 20%-მდე პაციენტების საჭიროებენ სპეციალისტის კონსულტაციას და მინდა გითხრათ, რომ
თვითონ ქიმიოთერაპიის მკურნალობის პროცესი, პოსტოპერაციული გამოჯანსაღების პროცესი მნიშვნელოვან წილად დამოკიდებული არის პაციენტის ფსიქოემოციურ მდგომარეობაზე. თუ პაციენტი კარგად გრძნობს თავს ფსიქოემოციურად, მიღებული აქვს დიაგნოზი, დაგეგმილი აქვს სტრატეგია მკურნალობის, გაცილებით უფრო ადრეულ ეტაპზე გამოჯანსაღდება თუნდაც პოსტოპერაციულად და უფრო კარგად გადაიტანს ქიმიოთერაპიას, ვიდრე დაუშვათ პაციენტი, რომელიც არის სტრესის ქვეშ, რომელსაც აქვს დეპრესია. და ამიტომ ვთვლი, რომ ძალიან კარგი ნაბიჯებია გადაიდგა და მომავალშიც მაქვს იმედი სანდაზღვევო კომპანიების სახელმწიფოს ფსიქოსოციალური რეაბილიტაციის ია, თქვენ და ეკა ხართ ფონდების წარმომადგენლები, სოლიდარობის ფონდი, ცინცაძის ფონდი. ეს არის ის აუცილებელი მოცემულობა და ალბათ ონკოპაციენტების უმეტესობას, როდესაც ფინანსურ ნაწილზე და ფინანსური რესურსის მოძიებაზე მიდგება საქმე, სწორედ ფონდები ახსენდება და ვიცი, რომ მომართვიანობა საკმაოდ მაღალი არის. პირველი ინტერესებს რა კრიტერიუმების მიხედვით ხდება შერჩევა ბენეფიციარების და მეორე სოციალური პასუხისმგებლობა თუნდაც კომპანიებს, თუნდაც საზოგადოებას რამდენად გვაქვს გაცნობიერებული. დიდი მადლობა საღამომშვიდობის. ჩვენთან უკვე დადასტურებული დიაგნოზით მოდიან ბავშვები, ან ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე ამ დიაგნოზის გადამოწმება თუ ამის საჭიროება დგას. ამდენად ჩვენთან უკვე მოდიან ბავშვები და მშობლები, რომლებთაც დაფინანსება სჭირდებათ და კლინიკების მოძიება, თუ ამის საჭიროება მშობელს უდგას, ან უკვე მოძიებული კლინიკით. ამ შემთხვევაში ჩვენ თავარია იყოს ონკოლოგიის დიაგნოზი, რადგან ფონდი ონკოლოგიის დიაგნოზის მქონე ბავშვებს აფინანსებს 22 წლამდე, 21 წლის ჩათვლით და შემდგომ უკვე ის დოკუმენტაცია, რომელსაც ითხოვს ჯანდაცვის სისტემა. ეს არის ფორმასი და ის საექსპერტო დასკვნა, რის მიხედვითაც ვიგებთ სად ესაჭიროება პაციენტს მკურნალობა, ეს არის საქართველო, თუ არის ისეთი სერვისი, რომელიც საქართველოში უბრალოდ ფიზიკურად არ მიეწოდება და ამ შემთხვევაში მას უწევს დაფინანსება საზღვარგარეთ. ჩვენ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ვართ ფონდი. ეს არის ორგანიზაცია, რომელიც თვიდან თვემდე ივსება ქველმოქმედების პრინციპით. ეს არის ორგანიზაცია, რომელშიც დონაციას ახორციელებენ ადამიანები ნებაყოფილობით. ეს არის საჯარო სექტორის დიდი ჩართულობა, 700-მდე საჯარო სექტორია ჩართული, ასევე კერძო კომპანიები, კერძო პირები, დასაქმებული ადამიანები. მათ რა თქმა უნდა, დიდი მადლობა, რომ 5 წლის მანძილზე მუდმივად ჩვენს გვერდით არიან და მოახერხეთ ამ დახმარების წყალობით 17.850.000 ლარზე მეტის მობილიზება. ეს ციფრი არ არის საკმარისი სამწუხაროდ, რადგან თვიდან თვემდე ჩვენი ბიუჯეტიც არიელდება და სულ ვართ მოლოდინში, რომ შემდეგი მომართვიანობა, რომელიც არის 714 ბავშვი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მხოლოდ 714 ჯერ მოგმართეს. ეს არის 3600-ზე მეტი შემთხვევა, ანუ დასაფინანსებელი პროცედურა. და ამ შემთხვევაში ჩვენ არ განვასხვავებთ, რასაკვირველია, ამაზე მუშაობს კომისია და თუ ბავშვი არის 22 წლამდე, არის ონკოლოგიის დიაგნოზით, ის აუცილებლად უნდა დაფინანსდეს. მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა შევახსენო საზოგადოებას, რომ ჩვენ ვართ ფონდი და ფუნქციონირებთ მხოლოდ და მხოლოდ შემოწირულობების წყალობით და არასდროს არ გაუვაროთ გვერდი ამა თუ იმ აქციას ან ამა თუ იმ ღონისძიებას, რომელსაც მუდმივად ვცდილობთ, რომლის მეშვეობითაც ვცდილობთ, რომ შევავსოთ ჩვენი შემოსავლები და ანუ გაიფიქრებთ ანურც იმას, რომ მცირე დონაციაც კი არ არის მნიშვნელოვანი. მცირე დონაცია ავსებს სწორედ იმ ბიუჯეტს, რომელიც აი ამდენ ბავშვს და მოზარდს ეხმარება. ცხადია, ჩვენი სოლიდარობა, საზოგადოების სოლიდარობა ძალიან მნიშვნელოვანია სოციალური პასუხისმგებლობის გააზრება და აი ამ ტურთის საწევა. ეკა, თქვენც მინდა რომ ჩაერთოთ საუბარში, წარმოგიდგენთ ცინცაძის ფონდს და იგივე შეკითხვა მაქვს ფაქტობრივად თქვენთან, როგორ ხდება პაციენტების ბენეფიციარების შერჩევა? სავარაუდოდ პირველ რიგში ფინანსდებიან ისინი, ვისაც გადაუდებელი საჭიროება აქვს, ხომ? ეს ერთი და მეორე. საზოგადოებას, მათ შორის კომპანიებს, საქართველოში მოქმედ კომპანიებს, რამდენად აქვს გააზრებული სოციალური პასუხისმგებლობა? როგორ შეიძლება ჩვენი გააქტიურება? აქვთ აი ასეთი საინტერესო და აქტუალური თემის განხილვისას ჩვენს ფონდები რომ ვართ ახლა დღეს აქ თქვენთან ერთად, ჩვენ ძალიან არ გვიყვარს ხოლმე სტატისტიკაზე საუბარი, იმიტომ რომ
არ ვიცი, ცუდია თუ კარგი, ის რომ ფონდები არსებობს ამ ქვეყანაში, მე ვისურვებდი, რომ სახელმწიფო იყოს ისეთი ძლიერი, რომ ამ ადამიანებს არ უწევდეთ სოციალურ ქსელებში ამდენი განცხადებების წერა და კარდაკარ სიარული და ფულის გროვება, იმიტომ რომ როგორც არ უნდა ვისაუბროთ, მთავარი პრობლემა, როცა ონკოლოგიური დიაგნოზი დგება, არ ვიცი, მე ასე ვხედავ 7 წელი ამ ფონდში ვარ და 356 მაინც მიწევს სტატისტიკასთან შეხება, 356 ბავშვი შემოვიდა ჩვენს ფონდში. მაინც გინდა თუ არა არის ფინანსური პრობლემა ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ გვიწევს ხოლმე ფსიქოლოგის როლის შეთავსებაც, პირველ ეტაპზე ონკოლოგისაც და რა ვიცი, ყველა ეს პირველი შეხება ამ ადამიანებთან გვაქვს ჩვენ. პრინციპი იგივეა, რაზეც იასაუბრობდა, ჩვენც 7 წელია უბრალოდ, ჩვენ ცოტა ადრე დავიწყეთ, ჩვენ კონკრეტული ისტორიით დავიწყეთ, აი ბექას ისტორია თქვენ მოისმინეთ, ასეთი ისტორია იყო 7 წლის წინ ჩვენი კოლეგა დიტო ცინცაძე, როდესაც ავად გახდა, ჟურნალისტები გაერთიანდნენ, თქვენც ხართ ჩვენი ფონდის წევრი, დიახ და აი ესე დაიწყო ეს ფონდი. მე მივხვდით, რომ თუ დიტო ცინცაძეს, რომელსაც ამდენი მეგობარი ყავდა, ამდენი სახე ცნობილი ადამიანი და მას გაუჭირდა ამ ფულის შეგროვება კურნალობის დასაწყებად, ხომ წარმოგიდგენიათ სხვა ადამიანებს ჩვეულებრივ, აი უბრალო ოჯახებს როგორ უჭირთ ამ თანხების შეგროვება და გადავწყვიტეთ ჩვენ მათი მეგობრებიც გამხდარიყავით. ასე გავხდით მოკლედ დღემდე 356 ოჯახის მეგობარი. პრინციპი არის ძალიან მარტივი. მოგმართავენ როგორც წესი, აი როგორც ბექას ოჯახმა, არიციან რა გააკეთონ, სად წავიდნენ. როგორც წესი, ყველას პირველად უნდა ხოლმე რომ უცხოეთში იქნებ გამიშვათ, ესე იწყება და ამაზეც უნდა ვისაუბროთ ბევრი. აქ მე მეჩვენება რომ პრობლემა არ არის ექიმებში, არც ინფრასტრუქტურაში. არ ვიცი, მე გამიჭირდება ამას დავარქვა სახელი. ალბათ კი და აი ის აჟიოტაჟი რომელიც თქვენც მინდა რომ ჩაერთოთ, თქვენ განაცხადეთ რომ ბოდიშეკა რომ შეგაწყობინეთ და განაცხადეთ რომ წახვდით და უკვე საზღვარგარეთ გააგრძელეთ მკურნალობა, ხომ რა იყო ის მიზეზი, რამაც გადაგაწყვეტინეთ წასვლა? სანდოობა ახსენეთ და ალბათ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მომენტი ეს იყო, მე ხა რა თქმა უნდა პერსონალიებზე არ მაქვს საუბარი, რა თქმა უნდა რაღაც კონკრეტულ კლინიკაზე თემაზე არ მაქვს საუბარი, აქ მაქვს საუბარი უშუალოდ აი ჩემს დამოკიდებულებაზე პრობლემის მიმართ. არ ვიცი, შეიძლება თეორიულად აქაც შესაძლებელი იყო ამ ტოფობის მკურნალობა, მაგრამ რა ვიცი, ზუსტად იმიტომ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომ მეტინდობა იქით მქონდა. არ მინდა თქვა, რომ აქ არ ვენდობი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი მკურნალობს აქ და არავითარ შემთხვევაში. არა, პირიქით, მაგის თქმა მინდა ზუსტად რომ მაღალ კვალიფიციური ზუსტად მაგის თქმა მინდა. ანუ ჩემი დამოკიდებულება იყო ეს, რომ მე იმათ უფრო ვენდობოდი და ნუ ეხლა მქონდა ამის უფლება იმ მომენტში და არ ნიშნავს, რომ ისინი ვინც აქ მუშაობენ, მათი ნდობა არ შეიძლება პირიქით. ესენი არიან ადამიანები, ვინც ძალიან ბევრ ადამიანს სიცოცხლე აჩუქეს და მე თვითონ ვიცი უკვე ძალიან ბევრი ესეთი ადამიანი. მაგრამ მაინც საერთო ფონი, მაინც საერთო სიტუაცია შენ შემთხვევაში შეიძლება დიაგნოზიც არ არის ისე თქვა ჩვენი დიაგნოზი შეიძლება ცოტა სპეციფიური იყო მაინც და შეიძლება ითქვას არ იყო ისეთი დიდი პრაქტიკა იმ მომენტში ყოველ შემთხვევაში ჩვენ ესე ვიცოდით და ამიტომაც უფრო მოვიდა მე სპეციალიზებული სტაციონარი საქართველოში. კი, თვითონ ნონიაშვილის კლინიკა საკმაოდ დიდ შრომას დებს ამაში, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ აი ონკოლოგიურ სტაციონარს გულისხმობ ბავშვთა ონკოლოგიურ სტაციონარს გულისხმობ. პათოლოგიას სწორედ იქ ბავშვთა საავადმყოფოში საკმაოდ დიდი გაყოფილება აქვს, დიდი ტრადიციებით. მაგრამ აი ჩვენი დამოკიდებულება იყო ეს. შემდეგ საერთო ფონი ის რომ სამწუხაროდ უფრო ხშირად ისმის რომ ვთქვათ აი ვიღაცა ვერ განიკურნა და სტატისტიკურად შეიძლება უფრო მეტი ინკურნება, მაგრამ ის არ ჩანს საზოგადოებაში და ეს ინფორმაცია გაცილებით სწრაფად. ერთ-ერთი კომპონენტი რატომაც ჩდება ეს უნდობლობა. ხომ? და ჩვენ ვიყავით ის ადამიანები, ვინც იმ მომენტში ვერ ვენდეთ კიდევ ერთხელ პარანელი. როდესაც ბავშვის და შვილის ჯანმრთელობას ეხება. აი სამარჩევანის წინაშე დავდექით. ზოგადად აი ფონდების ისეც ვიტყვი 2 სიტყვას აი ორი
ძირითადი ფონდი, ვინც აგვაფინანსა ძალიან დიდი მადლობის მეტი არაფერი მეთქმის და ზუსტად ის ფსიქოლოგიური დახმარება, პირველად ის ასწრაფო დახმარება გადაუდებელი, რაც მივიგეთ. იგივე თქვა ჭანდაცვის სამინისტროდან, იგივე მერიადან უბრალოდ გასაგებია, რომ ეს რესურსი არ არსებობს იმისა, რომ ყველას დაუფინანსდეს იმდენი, რამდენიც მას ჭირდება. ხა მე რო დავასახელო რა თანხა დაგვიჯდა ეს, ვერც ერთი ფონდი ამას ერთი კი არა, ყველა ერთად შეიძლება ვერ მოახერხოს ეს. მაგრამ იმ არ ვიცი, მე არა ვარ ამ საქმის სპეციალისტი, მე ვარ ერთი ჩვეულებრივი ბენეფიციარი, უბრალოდ ვიტყოდი, რომ აი ამ ხელა თანხა გადის ამ ქვეყნიდან და ნუ თუ არ შეიძლება რომ აი ამ თანხით აქ ადგილზე მოხდეს იგივე იმ სპეციალისტების აქ ჩამოყვანა, აქაური სპეციალისტების იქით გაგზავნა, მაპატიეთ, მე არა ვარ ამ საქმის სპეციალისტი, მაგრამ მე თვითონ უკვე მაქვს ის კავშირები და მე თვითონ შემიძლია ის კლინიკა, სადაც ჩვენ 9 თვე ვიყავით 20 საათიან რეჟიმში, თვითონ ის კლინიკა არის მზად მიიღოს სპეციალისტები და ბევრი ქართველი ექიმი გადის იქ სტაჟირებას, მე უბრალოდ ამ ბავშვებზე მაქვს ძირითადად აქცენტი გაკეთებული. ხო, რაღაცა უნდა მოვიფიქროთ, არ ვიცი კონკრეტულად რა იგრო ვიცოდე. აი ეს რა არის ის რაღაც, ეს რა არის ეს საზოგადოება, ამ ხელა ფული გადის. რა არის ის რაღაც, რომ რა უნდა მოვიფიქროთ, რა უნდა მოიფიქროს სახელმწიფომ და სადაზღვევო სექტორმა იმისთვის, რომ მათ მოახერხონ აწიონ ის ტვირთი, რატვერციც არის ასაწევი და საზოგადოებას, ონკოპაციენტებს, მათ ოჯახის წევრებს თუ ახლობლებს არ უწევდეთ აი ესე კარდაკარ სიარული ფინანსური რესურსის მოძიებას. მე მახსენდება ბექას დედასთან ვისაუბრეთ, როდესაც ისინი დაბრუნდნენ, აი ესე გამარჯვებულები და ბექას დედამ თქვა ძალიან ესეთი უბრალოდ მოყვა მაგალითი სახით, რომ იქო კლინიკაში ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ მშობლის განწყობას, ფსიქოლოგიურ და განწყობას და ამაზე ზრუნავენ, იქ მოდიოდენ ჩვენთანო თმას გვარცხნიდან რაღაცა მაკიაჟს გვიკეთებდნენ, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად მშობლის მომზადება იმისთვის, მე უბრალოდ ბავშვებზე ვსაუბრობ, რადგან ბავშვებთან გვაქვს ჩვენ შეხება, მშობლის განწყობა ძალიან მნიშვნელოვანია. სამწუხაროდ არ ვიცი ხა უნდა ვთქვა თუ არა, ეს საქართველოში აი იქ სადაც ჩვენი ბავშვები მკურნალობენ, პირველ რიგში მშობლები არიან ისეთი დაზაფრულები და პირველი გვიწევს ამ მშობლების გონზე მოყვანა, რომ ეს არის აი როგორც ბატონმა რემამ თქვა, ეს არის ჩვეულებრივი, როგორ ვთქვა, გრიპივით ჩათვალეთ, რომ აქვს გრიპი, ეხლა და ამას ჭირდება კარგი მკურნალობა. აი ეს ჭირდებათ ჩვენ ექიმებს, მე ვფიქრობ, ამ ტიპის დატრენინგება თუ აი არ ვიცი, პროფესიონალები არიან იგივე იაშვილის კლინიკაში. ეხა თქვენ ალბათ ახსენებთ ჩვენი კოლეგის ბექას პატურაშვილის ბავშვი კლინიკაში სადაც ჩაიყვანეს, პირველი ქიმიოთერაპია აქ ჩაუტარდა და იქ ექიმებმა აღნიშნეს, რომ ძალიან კარგად ნამართავია ბავშვი და გადასარევი შედეგით ჩაიყვანეს უკვე იქ. ანუ მე არ ვთვლი, რომ ჩვენ პროფესიონალიზმი გვაკლია ჩვენს ექიმებს, ან ინფრასტრუქტურული პრობლემები გვაქვს. არ ვიცი, რაღაცა სხვა, რაც აი ევროპაში თუ ისრაელში თუ სხვა კლინიკებში, თურქეთის კლინიკებშიც გაცილებით, აი იქ კლინიკაში არ გრძნობ თავს, რომ კლინიკაში ხარ, იქ ხარ რაღაცა ძალიან შინაურულ, მეგობრულ, სხვა ატმოსფერო. აი მე ვხედავ, რომ ეს პრობლემა ნამდვილად არის და ძალიან მინდა ვთქვა ორი სიტყვა იმაზეც, რომ ჩვენ ფონდები ვარსებობთ სოციალური პასუხისმგებლობის მქონე კომპანიების კეთილნებაზე. ძალიან კარგი საზოგადოება ვარ ზოგადად. აი აღფრთოვანებული ვარ ისეთი ტემპებით, ისეთი სისწრაფით გროვდება ხოლმე თანხები, როდესაც აი სასწრაფოდ დასაფინანსებელი პაციენტი ყავს. ხშირად მშობელს არ ჯერა, მაგრამ აი ამონაწერი რომ მოგვაქვს ხოლმე ბანკიდან, ესეთი ალბომივით ამონაწერი გვაქვს 1 ლარიანების, 50 თეთრიც კი ჩაურიცხავთ. საოცარი საზოგადოება ვართ ჩვენ და ძალიან დიდი მადლობა ყველა ადამიანს, ვინც აცნობიერებს იმას, რომ 1 ლარით, მისი 1 ლარით გადარჩა ბექა, გადარჩა ნიკა, ლიკა და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი, რაც თავარია განკურნებული პაციენტი, რაც ცხადია ძალიან სასიხარულოა. მე მინდა რომ გადავიდე ბატონ თემურთან, ბატონ რემა, თქვენი პასუხები მოვისმინოთ. ერთი არის რა არის შესაძლებელი საზოგადოების მხრიდან, რა არის შესაძლებელი საცხადია სახელმწიფოს მხრიდან, რა არის კიდევ უფრო გასაძლიერებელი. მე მაინტერესებს თქვენგან როგორც პროფესიონალებისგან მოვისმინოთ, რა არის ექიმების მხრიდან შესაძლებელი თუ არსებობს რაიმე ტიპის მიდგომები ვთქვათ, რომელიც აღმოსაფხრელია.
და უკაცრავად ერთი მინდა აღნიშნო, ის კლინიკები, რომელიც იგივე თურქეთში, ევროპაში ამსახურებიან ამ პაციენტებს, უმეტესობა მათგანი მუშაობენ სამედიცინო ტურიზმზე. სამედიცინო ტურიზმზე მომუშავე კლინიკებში შესაბამისად ისინი გათვლილია მათ ფინანსურ დაინტერესებაზე, იმიტომ რომ იგივე ჩვენ მე რა თქმა უნდა ჩვენთანაც არის ლაფსუსები, ზოგ შემთხვევაში ვერ ხანგრძლივდება დიაგნოსტირება, იგივე პრობლემა ამერიკის შეერთებულ შტატებში იყო დაახლოებით 1 წლის წინ, როცა ვერ დაისვა დიაგნოზი და ეს ბავშვი ჩამოვიდა და ისეთი ფორმის ლეიკემია იყო, რომ დაახლოებით 24 საათში ეს ბავშვი უკან გაფრინდა. და როცა ნახეს როგორ ის დიაგნოსტირებული დიაგნოზი, რა თქმა უნდა, რამოდენიმე მილიონი დაждდა ის კურნალობა, ესეთი ლაფსუსები ყველა ქვეყანაშია. კლინიკები, რომელიც გართულია სამედიცინო ტურიზმზე, ცდილობს შენგან მაქსიმალური ფინანსური დაინტერესება მიიღოს. იმიტომ არის სხვანაირი მომსახურება იქ. იგივე კლინიკებში დაუშვათ, რომელიც იქაურ პაციენტებს ემსახურება, შეიძლება იგივე პრობლემებიც იყოს, რაც ჩვენთან ხდება. რა თქმა უნდა, მთავარი ჩვენ გვყავს საკმაოდ მაღალი დონის ექიმები, მაღალკვალიფიციური ექიმები, რომლებიც პრაქტიკულად პირველად დიაგნოსტირებას ახდენენ. ჩვენთან აქ არის მთავარი ჩართულობა უნდა იყოს სახელმწიფოს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ონკოპათოლოგია განსაკუთრებით ჩვენ უნდა გავმიჯნოთ ჰემატოლოგიური პრობლემები და სხვა სოლიდურ სიმსივნეებისგან ბავშვებში, ხო? ის თუ იქ დაახლოებით ბატონმა რემამ როგორც აღნიშნა, თუ 1/3 ჩვენ შეგვიძლია სკრინინგულად გადავარჩინოთ ეს პაციენტები ამ დაავადებას ავაცილოთ, ამ შემთხვევაში ვერ ავაცილებთ, ხო? აქედან გამომდინარე აი რამდენიმე წლის წინ ბატონ რემასთან ერთად ჩვენ მქონდა პრევენციულ ღონისძიებაზე, ეს იყო პაპილომა საწინააღმდეგო ვაქცინები, როცა სახელმწიფომ ჩამოიტანა ეს ვაქცინა და მოუწია ამ სახელმწიფოს არ გაიკეთა ბავშვებმა ამ კონკრეტულმა ჯგუფმა და მოუწია ამ სახელმწიფოს ამ ვაქცინების გადაყრა. ეხაც პრაქტიკულად უარი განაცხადეს ვაქცინაციაზე, ანუ პრაქტიკაში განაცხადა იმ შემთხვევაში რაღაც მშობლებმა, ეს დაახლოებით რამოდენიმე წლის წინ იყო. ეხა პრაქტიკულად სახელმწიფოს მაღალი ხარისხის ვაქცინა აქვს. მაშინაც მაღალი ხარისხის ვაქცინა იყო შემოტანილი და ეხაც აი ბატონ რემამ აღნიშნა, რატო უნდა გადაიხადოს სახელმწიფომ ისეთ პაციენტების კურნალობაში ფული, რომელსაც ჯერ თავაზობს მას პრევენციულ ღონისძიებებს. ამიტომ მთავარი ჩვენი ჩართულობა ეს არის მას საგანმანათლებლო ღონისძიებების დანერგვა, ეს როგორც ოჯახის ექიმების, ისევე პედიატრების, ონკოლოგების, თქვენი მასობრივი საშუალებების, რომ მაქსიმალურად თავიდან ავიცილოთ ეს ვაქცინით მართვადი დაავადებების პრევენცია. თუ ამ ღონისძიებებს გავახორციელებთ, შესაბამისად, აი თქვენი ფონდები უფრო დაეხმარებიან უკვე სხვა სოლიდური სიმსივნეების მქონე პაციენტებს და ასეთი პაციენტებისგან მაქსიმალურად დავზოგავთ თანხებს. ამიტომ ჩართულობა, ჩვენ გასაგებია არ მივეკუთვნებით არ ვართ მდიდარი ქვეყნების და მაღალგანვითარებადი ქვეყნების ტოლი ქვეყანა, ამიტომ რაც გვაქვს ეს მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ, იმიტომ რომ ჩვენ მე უამრავი პაციენტი ვყავს, რომელიც ჩვენ დაგვისვია დიაგნოზი, გამოჯანმრთელებულან და კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, ხოლოდ პროფილაქტიკურისთვის თუ მოგმოგთავენ ეს ძალიან უნდა გთხოვოთ ბატონო თემურ, რომ ამ პაციენტებზე, რომლებიც გამოჯანმრთელნი და რომლებიც უკვე კარგად არიან და განაგზობენ ჩვეულებრივ ცხოვრებას, ძალიან ბევრი ისაუბრო თავად ექიმებმა, რადგან უმეტესწილად მათ შორის ჩვენ მედიაც ვართ, რა თქმა უნდა, დამნაშავე, ნეგატიური ინფორმაცია ხდება ხოლმე. მოდით ასე ვთქვათ, გაყიდვადი და თუ გადავხედავთ სხვადასხვა მედია საშუალებებს, უმეტესწილად შეხვდებით ნეგატიური ინფორმაციას, იმიტომ რომ ბევრი ისაუბროთ გამოჯანმრთელებულ პაციენტებზე. უნდა უთხრა პირველი მოდის საწავიდე. პირველივე როცა მე დაუშვათ რაღაც აქ საუბარი იყო ლეიკემიაზე, ხო? პრაქტიკულად ექიმს შეუძლია მისი დიფერენცირება პირველივე სისხლის ანალიზიდან და როცა ამის რაღაც მიიტან და ამის სამართლებს გემატოლოგთან ან გიაშვილის კლინიკაში იქნება თუ სხვა ონკოჰემატოლოგიურ კლინიკაში პირველი კითხვა არის საწავიდე. საკმაოდ ძნელია ამის დარწმუნება მშობლის, ვერც დაარწმუნებ, იმიტომ რომ ყველას თავის გართულება ბატონმა ბაგრატმაც აღნიშნა, რომ ყველა გართულება გაიარა, ხო, იმ ბავშვმაც. ეს ექიმის მეტნაკლებად იზღვევს, აი ხო გეუბნებოდით, რატო არ გამიშვი და ეს მეორე პრობლემაა და ეს საკმაოდ და შეიძლება ელემენტარულად რამდენი შემთხვევა იყო, როცა ექიმი გალაძღეს, ექიმი უკაცრავად და იყო პრობლემა ფიზიკურ ჯანმრთელობის და ასე შემდეგ. და აქედან გამომდინარე, ყველა ცდილობს, რომ ეს თავიდან აირიდოს ესეთი დაპირისპირება. ბატონო რემა, მინდა რომ ჩაერთოთ საუბარში და აი ამ მიმართულებით რა პრობლემები არის? ერთ რაზეც უკვე ვისაუბრეთ, სახელმწიფოს მხრიდან რა არის გასააქტიურებელი, საზოგადოების და ექიმების მხრიდან. კი ბატონო, თუნებას დავთავთ ერთი აუცილებლად მინდა ვთქვა, აქ გაიჟღერა უბრალოდ ეს და ფრაზამ, რომ სკრინინგ პროგრამას უნდა მიაკითხონ პაციენტები და არ მინდიან პაციენტები. ხაზი მინდა გავსვა. სკრინინგი გულისხმობს ჯანმრთელი მოსახლეობის
კვლევას, ანუ პირიქით საზოგადოება ვინცოდეს რომ ვინც იქ მიდის, ჯანმრთელი უნდა მივიდეს. თუ რაღაც შეგაწუხა უნდა მიხვიდე რა საკვირველია, და სანამ შეგვაწუხებს მანამდე უნდა. მთელი არს იმაზე რომ ჯანმრთელი მოსახლეობა მივიდეს იქ. მეორე კიდევ აი სანამ ძალიან მოკლედ მინდა ვთქვა აქ იყო ფსიქოლოგის როლზე. უდიდესი როლი აქვს ფსიქოლოგს. ორივე ხელით გეთანხმებით ძალიან დიდი როლი აქვს. და თქვენ ძანეთ რომ ექიმს ხშირად უწევს თვითონ ამ ფუნქციის ჩვენ ცხოვრება გაიძულა ეს თორე ჩვენი დიდი სურვილი არ არის ეს მაგრამ გაიძულებს ცხოვრება ამას გავანებოთ ონკოლოგიას თავი ან ონკოლოგიის სხვა როდესაც შენ ადამიანი უხსნი და არის რიგი შემთხვევები როდესაც ოპერაციის შემდგომ მთელი ცხოვრება ნაწლავი უნდა გამოუტანო ადამიანს ან უნდა ყელის წინაზე და პირზე უნდა ნახვიდან ისუნთქოს ან შარცაწვეთები უნდა შენ გინდა არ გინდა უკვე ფსიქოლოგიც ხარ და ყველაფერი უნდა ისაუბრო ზოგადად დიაგნოზს რაც შეეხება, იცით, აქ ორი რამეა რა, საქართველოს იცვლება ეს და ძალიან კარგია რომ იცვლება, მაგრამ ცოტა უცნაური ხდება, სანამ პაციენტი მოვა შენთან, გირეკავს ნახევარი შენი სამეგობრო, ნახევარი მისი სამეგობრო და ნახევარი საქართველო კიდევ, ან მთელი თბილისი. და გეკითხება რა აქვს ადამიანს. და ყველა გეუბნება რომ იმას არ უთხრა, უყურეთ რაღაც ძალიან სასაცილო სიტუაცია იქნება, მაგრამ ამ სასაცილო სიტუაცია დღეს უკვე კანონის დარღვევაა შენ თუ გაყევი. ეს კონკრეტული დიაგნოზი ეკუთვნის კონკრეტულ ადამიანს და ეს სხეული მეკუთვნის მე. მისი სხეული ეკუთვნის მას. მას მის სხეულს რა ჭირს, უნდა იცოდეს მან როგორ ხდება და მე მაგალითად ვცდილობ და დამიჯერეთ რომ მარტივად მივახცე ამას. მე და პაციენტი ვწყვიტად, ვინ იცოდეს ამის თაობას და ვინ არ იცოდეს. მას შეუძლია მე ვისაც უნდა უთხრას. ეხლა ბავშვ შემთხვევაში რასაკვირველი აქ შობლებზეა ლაპარაკი. იმიტომ რომ აბსოლუტურად გაუგებარია. იქ იყო პაციენტები მოდიან, ოჯახის წევრები, რომ იცით რა თავს მოიკლავს. დამიჯერეთ რა. ამ აჟიოტას ხნის გარემოცვა. ადამიანი და მე კიდევ როგორ უნდა მიაწოდო. თქვენ ბრძანეთ და აბსოლუტურად სწორია. ეს გავლილი ეტაპია, ეს უკვე ონკოლოგიის ნაწილია, რაც დასავლეთში ისწავლება, ჩვენ უკვე ჩვენ კათედრაზე ვასწავლით სტუდენტებს. ეს არის ცუდი ინფორმაციის მიწოდება ქვია ამას. იგივე ონკოლოგიაში, იგივე პალიატრიაში. არამც უნდა მიაწოდო ინფორმაცია, არამედ უნდა უთხრა რა გზები არსებობს, ტრადიციული, არატრადიციული, რა მოლოდინი აქვს, თუნდაც სტატისტიკით, აი მისი დაავადების, მისი განვითარების სტადიაზე რა მოსალოდნელი სიცოცხლის ხანგრძლივობა აქვს დარჩენილი, იმიტომ რომ ეს მისი სხეულია. და ის ადამიანი განსაზღვრავს მერე მის დარჩენილ ცხოვრებას, რა გააკეთოს იმ ცხოვრებაში. მოკლევადაა თუ ხანგრძლივადაა თუ ჯანმრთელად. ეს მისი გადასაწყვეტი. ეხლა რაც შეეხება დღევანდელ რეალურად მართლა ძალიან ბევრი რამეა გაკეთებული. იგივე რაც აქ ითქვა სკრინინგის სახით, საყოველთაო ჯანდაცვის სახით, თუმცა კიდევ ერთხელ ამ პლუსებთან ერთად მე ვარ ექიმი და ყოველთვის ვიქნები პაციენტის მხარეზე. ძალიან ბევრი რამე არის კიდევ მოსაწესრიგებელი. პირველი რიგის ამოცანა. პირველი რიგი რაც აქ ითქვა და აბსოლუტურად სწორად ითქვა რომ კურნალობა ფინანსდება და უშუალოდ ძალიან დიდი საქმეა რომ ფინანსდება ტარგეტული თერაპია იგივე ჰერცეპტინი. ჰერცეპტინი მე მინდა საზოგადოებამ იცოდეს სანამ ეს დაიწყებოდა თბილისში და მერე მთელ საქართველოში ხო უნდა ითქვას სათქმელი. ის ღირდა 4000 ლარი ერთი გაკეთება. 5-ით მე მგონი თავი. კი ბატონო 4800 რაღაც ნუ ის თამაშია. და შესაბამისად ამას ადამიანი იკეთებდა თვეში ერთხელ მუდმივად. წარმოიდგინეთ ამას ვერ გაუძლებდა ვერანაირი შეძლებული ოჯახიც კი. მთელი ცხოვრება უნდა ეკეთებინა. ჩაერთო ეს პროგრამა. ანუ ეს დაიფარა ეს თემა, ხო? მაგრამ იგივე აი მაგალითად რა რაც თქვენ ბრძანეთ იმუნოჰისტოქიმია. ეს ჰერცეპტინი ჭირდება თუ არა ამ ადამიანს უნდა ჩაატარო კვლევა, რომელიც დღეს 200 ლარი. აი ის არ ფინანსდება და ზოგადად დიაგნოსტიკა არ ფინანსდება. შეძლების დაგვარად უნდა მოვახერხოთ დიაგნოსტიკის დაფინანსება. ისევე გეუბნებით, მე მახსოვს ის პერიოდიც, რომ საერთოდ ადრეულ დიაგნოსტიკას რა აზრი აქვს უცხოელები გვეუბნებოდნენ. ჩვენ საერთოდ არ გაქვთ პროგრამა დაფინანსებული. გაუდგინე ადრე დიაგნოზი. კიბოსი რა, არა, იმ ადამიანს ფულ და ვენკურნავს. დღეს ღმერთის წყალობით კეთდება ეს. აი ეს არის დასაფინო. რაც შეეხება ექიმების მხრიდან, მოით ჩემი თავიდან დაწყებული ვიზახი. ძალიან ბევრი რაღაც ჩვენ გვაქვს გადასახედი. ონკოლოგებს გულისხმობ და რას წინვალე ექიმები არიან. კი ბატონო, რაღაც მიდგომები და რას გულისხმობ. ერთ-ერთი კარგი მაგალითი. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ექსპერტების დათქმით, IARC-ის დიდი საერთაშორისო სტრუქტურის ონკოლოგიაში დასკვნით და ჩვენი დაავადება და კონტროლის ცენტრის ძალიან კარგი მონაცემებია კვლევის შედეგად, რომ ონკოლოგიაში საჭიროება რაც არის, იმის დაახლოებით
80% კეთდება ქირურგიული ჩარევა. ანუ ეს თემა დახურულია. ქიმიოთერაპია საჭიროების დაახლოებით 40-45%-ში კეთდება საჭიროების, ვისაც უნდა გაუკეთდეს. და სხიური თერაპია უტარდება. ზოგადად ეს დადასტურებულია, რომ ონკოლოგიური პაციენტის შემთხვევების 70% საჭიროებს მკურნალობაში სხიური თერაპიის ჩართვას. უტარდება 11%-ს. მიხვდით? ამიტომ აი ეს მიდგომი და ვერ ვიტყვის ვერავინ დღეს სახელმწიფოში არ აქვს მთელ საქართველოს მასშტაბით სხიური თერაპიის ბრწყინვალე ცენტრები აქვს ბრწყინვალე აპარატურით. დაფინანსებას ვერ ვიტყვი არ არის. არის ეს დაფინანსება. იცით რა არის ეხლა აი თქვენ ბრძანეთ და ძალიან გამეხარდა რომ ბრძანეთ. თქვენ გულის ტკივილი ბრძანეთ რომ ნეტა სულ არ იყოს ფონდებიო და საქართველოს დამეტახოთ რომ ამერიკაშიც არის ეს ფონდები. ბილ გეიტსის ფონდი ამერიკაში, რომელიც ასევე ნაწილობრივ ამას აგუნებს. და თანხებს რაც შეეხება, იცით რა არის, მე შეიძლება მაქსიმალისტი ვარ, რომ მინდა კიდევ ერთხელ საქართველოს მოსახლე იყოს იმაზე უკეთ, ვიდრე გერმანელი და ფრანგი. დღეს თუ არა ხვალბაც ეს თამასა უნდა დავიჭიროთ. და რატო იცით? ეს მკურნალობა დასავლეთში დამიჯერეთ ჩვენთან რა ჯდება, 100-ჯერ მეტი ჯდება. რაც არ უნდა მითხრას, ვინმე იქ შემოსავალი 5-ჯერ მეტია, 100-ჯერ მეტი ჯდება. ჩვენ მივყვებით ამას. უბრალოდ კიდევ ერთხელ ვძახი, ჩემი თავიდან დაწყებული ვართ მაქსიმალისტები. უნდა გვინდოდეს, რომ ცოტა უფრო კიდე დავაჩქაროთ ეს. უბრალოდ ეს მკურნალობა, ეს დარგი მედიცინას არის ძალიან თანხობრივად ტევადი. გამიგეთ, იმიტომ რომ მკურნალობა არის ქრონიკული. ეს არ არის რომ ადამიანმა გაიკეთა ოპერაცია და ჯანმრთელად არის და მორჩა დამთავრდა. მას შეიძლება მონიტორინგი, ეს მონიტორინგიც კვლევებია, კვლევები ფულია. და ნუ რა ვიცი, მე ვფიქრობ, ყოველთვის ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ჩემი ქვეყანა ის, ჩემი შვილი აქ უნდა იცხოვროს და ნელ-ნელა გაძლიერდება, გამდიდრდება კიდევ უფრო ეს ქვეყანა და მივდივართ, მაგრამ ჩემგან დაწყებული ვიზახი ალბათ მაქსიმალიზ და მინდა სწრაფად. აი ესენი არის შესაძლებელი. კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ აი ის რომ 70 ადამიანს 100 ადამიანიდან ონკოლოგიური დიაგნოზით ჭირდება სხიური თერაპია, ეს არის საერთაშორისო ექსპერტების დადებული ყველა ქვეყანაში. საქართველოში 100 ადამიანიდან 70-ს რო ჭირდება, უტარდება 11-ს. აი ესენი არის შესაძლებელი. მიმიხვდით? შესაბამისად ის შედეგები, რაც გვაქვს, კიდევ უფრო გაუმჯობესდება. მოსახლეობა თუ მივა სკრინინგში დროზე, მივა სხვა გზა არ უნდა დაუტოვო სხვა გზა. მე ჩემი გადასაწყვეტი არ უნდა გახადო. იმიტომ რომ ჩემი პრობლემა, შენი პრობლემა ხდება, მე სახელმწიფოს პრობლემა ხდება. ამიტომ ადრეული დიაგნოსტიკა თუ გავაკეთეთ, გვაქვს ეს დაფინანსება, მაგრამ მეტია საჭირო, უდაოდ მეტია საჭირო. ამავე დროს ადონ თემურ დამეთახმება ძალიან კაი ექიმები ყავს, მაგრამ თუ ექიმა და ექიმურმა საზოგადოება თქვა რომ მე არაფერი აღარ ჭირდება, ყველაფერი ვიცი, იქ დამთავრდა ყველაფერი. არის ძალიან ბევრი არის, მით უმეტეს უამრავი ახალგაზრდაა დღეს, რომელიც ბრწყინვალია და უახლოეს ხანში ძალიან კიდევ უფრო წინ წაიყვანენ ამ ქართულ მედიცინას. ამიჯერე ძალიან მაგრები არიან. ისეთები, რომლებსაც არ ვიცი, ძალიან ბევრი ქვეყანა ინატრებდა. აქ არის არსად წასვლა უნდა. იმიტომ რომ мотиваცია გაუხდათ, რომ კარგი ექიმი თუ ხარ და პოპულარული ხარ, გააქვს ოფიციალურად კარგი ხელფასი და კარგად ცხოვრობ. ამიტომ ძალიან ბევრი რამე გასაკეთებელია სახელმწიფოს მხრიდან, ნაწილობრივ ექიმებსაც ვაგ რაღაცები გასაკეთებელი და ფიქრობ, ჯამში გაკეთდება ეს ყველაფერი. კიდევ ერთხელ ვძახ, უბრალოდ ეს პრობლემა ონკოლოგია არ არის მარტივი პრობლემა და არ არის მარტივი რომ ერთ წელიწადში დაალაგდეს. კიდევ ერთხელ ონკოლოგიის დაფინანსება პრობლემა ყველა ქვეყანაში. თუმცა დაალაგებადია ბატონო, რა თქმა უნდა. რასაკვირველია. თავარია კონკრეტული გეგმა არსებობს სამი. აბსოლუტურად გეთახთ. პირველი რიგის ამოცანები საკმაოდ საფუძვლიანად ისაუბრა ბატონმა რემამ. პირველი რიგის ამოცანები რა არის, რაც სასწრაფოდ არის მოსაგვარებელი? ნებისმიერ შემთხვევაში იქნება ეს მეთოდი, იქნება ეს დარგი თუ პერსონა უკავშირდება ნდობას. და აქ რამდენჯერმე სწორედ ეს კითხეთ, დიახ, სანდოობის ნაწილი და ეს თავის ობიექტური მიზეზიც აქვს. აბსოლუტურად ყველა ურთიერთობა დგას ნდობაზე. დედაშვილური ურთიერთობაც კი ნდობა. იმიტომ არის ის აღმატებული, თქვათ, სხვა ურთიერთობასთან შედარებით, რომ შვილის მინდობის ხარისხი და შვილის უსაფრთხოების განცდა დედის გარემოცვაში არის აღმატებული.
მაგრამ როდესაც ვლაპარაკობთ ნდობაზე, როგორ ხდება ნდობის მოპოვება? ძალიან ბევრი ფაქტორით ხდება ამის მოპოვებას, შორს წაგვიყვანს ეს საუბარი. უბრალოდ ჩვენი პროფესიიდან გამომდინარე, ჩვენ ყველაზე მნიშვნელოვანი არის სწორი დიაგნოზის დასმა. და თუ ამას გავითვალისწინებთ, მაშინ უნდა გავითვალისწინოთ, რომ მაგალითად ისეთი ავტორიტეტული კლინიკა, როგორც გახლავთ მეიოს კლინიკა და კოლეგები დამეთანხმებიან, ყოველთვის გასათვალისწინებელია მათი გამოცდილება, სისტემატურად აქვეყნებს საექიმო შეცდომების შესახებ ინფორმაციას. იმიტომ რომ ეს არის სრულიად რეალური პროფესიული საზოგადოებისათვის განსჯადი თემა, როდესაც არაშეგნებულად, არა მიზანმიმართულად, არამედ უნებურად სხვადასხვა რთულ სიტუაციაში ექიმს უწევს ზოგჯერ ამოცანის გადაწყვეტა მისი შეხედულებით სწორად, მაგრამ ხარვეზებით. მეორე საკითხია საექიმო დანაშაული. ეს ორი განსხვავებული მოვლენაა და სამწუხაროდ ჩვენ ძალიან ხშირად უფრო მეტ ყურადღებას ვამახვილებთ საზოგადოების მხრიდან მოვლენების შეფასებაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რას ფიქრობს ადამიანი, როგორ არის ადამიანი, ერთი ადამიანი, იმიტომ რომ ასე იქნება საზოგადოება. მაგრამ მეორე მხარია, რომ ასეთი შეფასებები უნდა გააკეთოს პროფესიულმა საზოგადოებამ. ასეთი ხარვეზების შესახებ უნდა ისაუბროს პროფესიულმა საზოგადოებამ. გამოსწორებაზე რა გაკეთდა ამ ხარვეზების გასაუმჯობესებლად, უბრალოდ ხარვეზების აღმოსაფხრელად და პროცესების გასაუმჯობესებლად. ესეც უნდა საჯაროვდებოდეს. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ, ვინ განსაჯოს იმან, ვინც იცის. თუ საჭიროა იმაზე მეტი იცის, ვიდრე იმ ადამიანმა, ვინც დაუშვა ასეთი შეცდომა. მაგრამ როდესაც ვლაპარაკობთ შედეგებზე, დიახ, შედეგი იქნება სწორედ ეს ნდობა. ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც შეიძლება კაპიტალის სახით შევიძინოთ ურთიერთობებში, ეს არის ნდობა. და მე ვისარგებლებდი, სულ მოკლედ ვიტყვი, ამაზე ხშირად საუბრობ, მაგრამ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, როდესაც ონკოლოგიური პაციენტთან გვაქვს საქმე, როდესაც ოჯახის წევრი ონკოლოგიური დიაგნოზით გვყავს, არ არის საჭირო, თუნდაც ჩვენი რეკომენდაციებით, როდესაც ვლაპარაკობთ, რომ ეს პროდუქტი არის რისკის შემცველი და მეორე პროდუქტი არის უფრო მისაღები, თვითნებურად დაიწყონ შეზღუდვები, იმიტომ რომ ონკოლოგიური დიაგნოზი ნიშნავს, რომ ადამიანს სჭირდება მეტი ფაქტორი სიამოვნებისთვის, იმისათვის, რომ პოზიტიური ენერგია მიიღოს, კვება სიამოვნება. ამიტომ თვითნებურად რაღაცის შეზღუდვა, მკაცრ დიეტებზე გადასვლა, განსაკუთრებით უკიდურეს სტრესში ადამიანის გადაყვანა ნამდვილად არ ღირს, გაცილებით უფრო რბილი, ფრთხილი დამოკიდებულება იძლევა უკეთეს შედეგს. გასაგებია, ხათუნა, რადგან ესე პირველი რიგის ამოცანებზე საუბრობ, თქვენც იგივეს კითხავთ, ის გზა, რომელიც თქვენ გაიარეთ გამოჯანმრთელებამდე, ხელშესახები და თვალსაჩინო იყო ყველა ის პრობლემა, რომელიც ზოგადად ამ პროცესში ხვდება ონკოპაციენტს. პირველი რიგის ამოცანები რა არის, რომელიც სასწრაფოდ მოსაგვარებელია და უნდა ჩაერთოს ამაში, როგორც საზოგადოება, ისე სახელმწიფო და მათ შორის შესაძლებელია თქვა კეთილნებაზეც იყოს დამოკიდებული ამა თუ იმ საკითხის მოგვარება და მეორე, როგორ უნდა გიპოვოთ თქვენი ორგანიზაცია და რა ტიპის დახმარებას მიიღებს, მე მინდა ეს მათ საყურადღებო თუ კი და ვიცი რომ ონკოპაციენტები გვიყურებენ, მათ მიიღონ ეს ინფორმაცია. კი ბატონო, მოკლედ ძალიან დამაიმედებელი იყო ეს ყველაფერი, რაც მოვისმინე როგორც პაციენტისთვის, ჩემთვის და მინდა ვთქვა, რომ მე როგორც პაციენტი რით შემიძლია ჩავერთო ამ ყველაფერში, ის არის, რომ ჩემი პაციენტი როგორც პაციენტმა ავიღო პასუხისმგებლობა და რა შემიძლია გავაკეთო. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ევროპა და საქართველოს გვაქვს ერთი ძალიან კარგი შესაძლებლობა, ეს არის ვარდისფერი სივრცე, სადაც ვიკრიბებით ხოლმე ონკოპაციენტები და რაღაცნაირად ჩვენს ასე ვთქვათ პრობლემებს და გამოცდილებას ვაზიარებთ და პრობლემას ვაჯერებთ, ასე ვთქვათ. ცხელი ხაზი არსებობს ვარდისფერ სივრცეში, რომელიცაც ზარი უფასოა ბუნებრივად და შეუძლია ნებისმიერ ონკოპაციენტს რომ დარეკოს ამ ტელეფონს და შემიძლია გამოვაცხადო ალბათ, ხო? ეს არის 2-90-77-33 და პეკინის 10 ნომერში მოგმართოს დაგვიკავშირდეს და რითაც შევძლებთ. ჩვენ აბსოლუტურად მათ გვერდით ვიქნებით და ეს თანადგომა მართლა ძალიან მნიშვნელოვანია.
გარდა ამისა, ანუ ჩვენ გვინდა რომ რაღაცნაირად აი მაქსიმალურად ადვოკატები ვიყოთ ერთმანეთის, ასე ვთქვათ, ვისაც რა პრობლემა ექმნება. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენს ასე ვთქვათ პაციენტთა ორგანიზაციაში ზუსტად ეხლა ხანს ერთ-ერთ ასე ვთქვათ ჩვენს წევრს ქონდა მიუხედავად იმისა, რომ შეშმოპირის სტატუსი აქვს მინიჭებული, სამსახურიდან გაათავისუფლეს ხალხ სოციალური სააგენტოდან და შესაბამისად გვინდა რომ ამასაც მიუყვეთ და ასე ვთქვათ გავერკვეთ ბოლომდე რა ხდება და რატო ხდება. ამიტომ ანუ კომპლექსურად რა პრობლემები შეიძლება რომ კონდეს ონკოპაციენტებს, გვინდა რომ რაღაცნაირად იქ შევაჯამოთ და ერთმანეთს მაქსიმალური თანადგომა გაუწიოთ. კი ბატონო და გაუწევთ დარწმუნებული ვარ და აი ეს პირველი რიგის ამოცანები ამაზეც მითხარ და შემდეგ ქალბატონ თამართან გადავალ. პირველი რიგის ამოცანები რომელიც სასწრაფოდ არის მოსაგვარი. ეს არის ის გულთულ სახელმწიფო ჩართულობა. რა თქმა უნდა, ცხადია. ეს არის ანუ რაც უკვე აღვნიშნეთ პრინციპში, ეს არის რომ იმუნოჰისტოქიმია მეტნაკლებად იყოს დაფინანსებული და შეეძლოს ადამიანს ამის მიიღონ ეს მომსახურება, ასევე მოკლედ სპეციალიზებული კლინიკებიც ალბათ ხო? სპეციალიზებული კლინიკები მეტნაკლებად ანუ ახლა რო გითხრათ რომ რაღაცა სჭირს საქართველოში ამ მომსახურების მიღება, ანუ კარგია რომ უფრო მაღალი ხარისხის სერვისი იყოს. აქ ექიმებზე საუბრობდით და მე მაგალითად ჩემ ექიმებზე ისე ვარ შეყვარებული და იმხელანდობა მაქვს რომ ვერ წარმომიდგენია რომ ანუ აი რაღაცა სხვაგან წავიდე, მაგრამ იგივე სერვისი იყოს ხელმისაწვდომი იმ თვალსაზრისით რომ ანუ ადეკვატური და ხელმისაწვდომი და როგორ თქვა ანუ ყველასთვის ხელმისაწვდომი, ანუ მეტნაკლებად არის ხოლმე ეს რაღაცნაირად ადამიანებისთვის ხელმისაწვდომი და არ ვიცი აი კიდე ფსიქოლოგიური რაც იყო ამაზეც საუბარი ყველაფერზე იყო საუბარი და ძალიან მინდა აღვნიშნო რომ აი ყველას შეუძლია საქველმოქმედო მომსახურების გაწევა ონკოპაციენტებისთვის. აი მე მაგალითად სულ შემთხვევით ტელევიზიით მოვისმინე რომ უზნადის ინსტიტუტს ჰქონდა გენშტაბ ფსიქოლოგები ეხმარებოდნენ ონკოპაციენტებს და ესე აღმოჩნდა ესე მივიღე მოკეთ ლიკაწერეთელისგან ესეთი ფსიქოლოგიური მომსახურება. აი ესეთი მსგავსი ჩართულობა ყველას შეუძლია აბსოლუტურად. მაგრამ ორი სიტყვით ვიტყვი, აი ერთ პატარა მაგალითს მოვიყვან, ეს იყო კაფე მწვანე კარით, რომელმაც თქვა რომ მე ყოველი თვის პირველ რიცხვებში მიღებულ შემოსავლებს გადმოვრიცხავ ონკოპაციენტების დასახმარებლად და ესეც ძალიან ბევრს ნიშნავს. იცით, თუნდაც ძალიან მცირე იყოს, მაგრამ ამ თანადგომას რო გრძნობ და სოციალურ პასუხისმგებლობას არის ძალიან მნიშვნელოვანი. არ ვიცოდი, არ მქონდა ეს ინფორმაცია და გარკვეული თქვა გამოწვევა რომ გააკეთონ კომპანიები არ ვარდისფერი ბაფთის ჩელენჯი გვაქვს ახლა ევროპა და საქართველოს აკეთებს ამას ვიდეოც მაქვს გაზიარებული გვერდზე და გამოგიწევ მაკა დიდი სიამოვნებით ხო გამოგიწევთ მაშინ ხელის გულზე ვიხატავთ ვარდისფერ ბაფთას და ვიწევთ ესე მოკლედ ყველას ვინც კი ჩაერთვება და სიამოვნებით მიიღებს ამაში მონაწილეობას გულისხმობს რომ ჩვენს ანგარიშზე საქმიანობრივ ანგარიშზე გადმოიცხავს ნუ სიმბოლურ თანხას რითაც დავეხმარებით ონკოპაციენტებს და ძალიან მაგარი იქნება თუ აღარ გამოწვევის გარეშე გადავრიცხოთ თანხები, ვისაც შესაძლებლობა აქვს მინიმალურიც კი. ბატონო თემურ, რადგან ეს პირველი რიგის ამოცანებზე ვსაუბრობთ, რამდენად შეცვლიდა სწორედ ბავშვთა სპეციალიზებული ონკოლოგიური სტაციონარი, რომ მოქმედებდეს საქართველოში? ბავშვთა სპეციალიზებული ონკოლოგიური სტაციონარი პრაქტიკულად მოქმედებს იაშვილის ბაზაზე. იაშვილის ბაზაზე. იაშვილის ბაზაზე. ეს ლეიკემიას ეს არის ლეიკემიაც და სოლიდური სიმსივნეების მქონე პაციენტები. სახელმწიფო კლინიკა. სახელმწიფო კლინიკა, რო სახელმწიფო კლინიკა არ არსებობს, ეს არის ევექსის ქსელი და შესაბამისად სახელმწიფო ჯანდაცვის პროგრამები სახელმწიფო პრაქტიკულად იმ პაციენტებს უფასოდ უტარდება. არა, გასაგებია იაშვილის კლინიკაში, გასაგებია რომ არსებობს კონკრეტული სართული, თუ ორი სართული, თუ სწორად მაქვს ინფორმაცია. კონკრეტული სპეციალიზებული კლინიკა სახელმწიფოს ბაზაზე არსებული სპეციალიზებული კლინიკა რომ არსებობდეს საქართველოში ბავშვებისთვის თუ შეცვლიდა მოცემულობას. ალბათ არ შეცვლიდა, იმიტომ რომ არ არის იმდენი რაოდენობა, იმიტომ რომ ჩვენ აი როცა სოლიდარობის ფონდში მიწევს მუშაობს ქალბატონიასთან დაახლოებით ახალი შემთხვევა ეს ლეიკემიანად და სოლიდური სიმსივნეებად არის დაახლოებით 50 ახალი შემთხვევა. შესაბამისად ამ 50 პაციენტისთვის ალბათ ესეთი მაღალტექნოლოგიური ცენტრი სახელმწიფო ვერ გააკეთებდა. შესაბამისად უნდა იყოს სხვადასხვა კლინიკებში გადანაწილებული, ხო, ერთ კლინიკას უნდა ქონდეს რაღაცა პროფილი ამ 50 პაციენტიდანაც დაახლოებით 20 გადის და თავისი ხარჯით, ან ზოგ შემთხვევაში სხვადასხვა ფონდი. არა, ასეთი კლინიკა რომ არსებობდეს, რა თქმა უნდა, კარგი იქნებოდა, თუმცა სასურველია რომ გააკეთდეს დაუშვათ სამივე რესპუბლიკის
მასშტაბით იგივე ამიერკავკასიის ბაზაზე გაკეთებული იყო, რა თქმა უნდა, მისასალმებელია, ოღონდ საკმაოდ ალბათ სახელმწიფომ უნდა გადაწყვიტოს, ამას ჩვენ ვერ გადავწყვეტოთ, ჩემი სურვილი იქნებოდა არა მარტო ეს ცენტრი, არამედ სხვა ბავშვთა, სხვა პათოლოგები, იგივე გენეტიკური პათოლოგიის, სხვადასხვა მოლეკულური დიაგნოსტიკის ცენტრები ერთად გაკეთებულიყო და სამივე ან ირგვლივ მდებარე რესპუბლიკებს იქაურ არსებულ მოძ, იმიტომ რომ ჩვენთან მეტნაკლებად ჩრდილოეთ კავკასიიდანაც ჩამოდიან, აზერბაიჯანიდანაც, სომხეთიდან სხვადასხვა პათოლოგიის მქონე პაციენტები, ხო? თუ იქნება, რა თქმა უნდა, მისასალმებელი იქნებოდა ამ შემთხვევაში. კი ბატონო, ია. გავსწენდი, ალბათ საჭიროა და თქვენი გულისხმეთ ის სერვისები, რომელიც ხელმისაწვდომი უნდა იყოს ონკოპაციენტებისათვის, რაც ესაჭიროება რომ იყოს საქართველოში. ეს არის თუნდაც ოპერაცია არა, ტრანსპლანტაცია, რომელიც საქართველოში ბავშვებში არ ტარდება და ამის გამო მიემგზავრებიან ხშირ შემთხვევაში საზღვარგარეთ. სწორედ ეს იქნებოდა ნომერ პირველი ამოცანა, ვისურვებდით რომ ეს იყოს საქართველოში ხელმისაწვდომი და შემდგომ უკვე როგორც ფონდი ვისურვებთ რომ თანხების და უსახსრობის გამო არც ერთ ბავშვს და მოზარდს არ ქონოდეს ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემა და ის დიაგნოზი, რომელიც საკმაოდ რთულია და ის გზა, რომელიც უნდა გაიაროს ბავშვმაც და მშობელმაც ამ რთულ გზაზე, ფინანსების გამო არ შეფერხებულიყოს და ეს ყოფილიყოს გადაჭრილი. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ხათუნა, დამატება გსურს? არა, ბავშვებს ვამბობთ, რომ ძალიან კარგი იქნება თქო. ძალიან კარგი იქნებოდა, ბუნებრივია, თუმცა ისიც ძალიან სასიხარულოა ის, რაც გავიგეთ მაგალითად ბატონი თემურისგან, მე მინდოდა რომ რაოდენობაზეც ესაუბრა ბატონ თემურს და იმის საჭიროება რომ იყოს რაღაც ძალიან დიდი კლინიკა აშენებული, ამის საჭიროება ამ ეტაპზე არ დგას. და იმედი მაქვს რომ არც დადგება. თამარ, მოკლე რეპლიკა და შემდეგ მე მინდა კიდევ დასასრულს ერთი ინფორმაცია გავაცნო. რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესად ვთვლი, რომ თვითონ ონკოლოგიური პროფილის კლინიკას ყავდეს არა მხოლოდ ერთი ფსიქოლოგი, არამედ ფსიქოლოგიური დახმარების ჯგუფი. ამაში მოიაზრება ადამიანი, რომელიც გადამზადებული არის პაციენტის დასახმარებლად, შეიძლება ეს იყოს ონკოლოგიური ექთანი, ამაში მოიაზრება სოციალური მუშაკი, რომელიც მუდმივად კონტაქტზეა პაციენტთან და იგებს მის მდგომარეობას და საჭიროების შემთხვევაში მიიღოს კვალიფიციური ფსიქოთერაპიული თუ ფსიქიატრიული დახმარება, როდესაც რა ეტაპზეც როგორი დახმარება არის საჭირო. ხდება საჭირო. კი ბატონო. ხო, ეს ყველა პირველი რიგის ამოცანა არის, მართლა პირველი რიგის ამოცანა, ხო, აღარ გავმეორდები და დავამატებ უბრალოდ ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე 7 წელი, რასაც ვხედავ, ყველაზე დიდი მომართვიანობა არის მედიკამენტების მხრივ. და არის რამდენიმე მედიკამენტი, სახელებს ხარ დავასახელებ, არა აქვს მნიშვნელობა, რომელსაც ჩვენ ვყიდულობთ უცხოეთში და ეს მეგობრებს, ახლობლებს ჩანთით მოაქვთ აქ, რომ აი ამ ბავშვებს, სხვათა შორის ქართველი ექიმები უნიშნავენ ამ მედიკამენტებს, ჩვენ არ უნიშნავთ. განსაკუთრებით დაცვითი თერაპიის რამდენიმე მედიკამენტი, რომელიც საქართველოში არ იყიდება, ვყიდულობთ, ჩემო გვაქვს ძალიან გულდასაწყვეტია, რომ იქ გაკვირვებით გვეკითხებიან აფთიაქში, რომ ამ მედიკამენტს თქვენ ქვეყანაში არ აძლევენ ბავშვებს უფასოდ, ძალიან ძვირად ღირებულ მედიკამენტებზეა საუბარი. თითო ბავშვს დაახლოებით 5,000 ევროს მედიკამენტი ჭირდება რაღაცა 6-7 თვის განმავლობაში. ამას ჩვენ ვყიდულობთ, ჩამოგვაქვს, სხვათა შორის აკრძალულია ალბათ, არ ვიცი, არ არის ქვეყანაში რეგისტრირებული, მაგრამ რადგან ექიმი უნიშნავს, ჩვენ ვწვალობთ და მეგობრები გვიგზავნიან და ესე ვაძლევთ ამ ბავშვებს. აი ეს თემაც უნდა წამოიწიოს და აი მედიკამენტების საკითხიც უნდა მედიკამენტების ხელმისაწვდომობა და ფინანსების ნაწილი და მოკლედ იმდენი პრობლემა არის დაგროვილი სამწუხაროდ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ საომალოდ როდესაც შევიკრებები და აქტუალური თემა ცხადია რომ ამ თემას კიდევ არაერთხელ დაუთმობს ეთერს უკვე პოზიტიურ შედეგებზე ვისაუბრებთ, გარკვეულ მიღწევებზე ვისაუბრებთ, პაციენტთა შემცირებულ რაოდენობაზე ვისაუბრებთ და წინ გადადგმულ ნაბიჯებზე ვისაუბრებთ. ძალიან დიდი მადლობა დღეს რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები, ძალიან დიდი მადლობა იმ საინტერესო საუბრისთვის, საინტერესო რეკომენდაციებისთვის ბატონ თემურაც თქვენგან და ბატონი რემასგან, ქალბატონი მარისგან და ასე შემდეგ მოვისმინეთ. მე მინდა რომ კიდევ ერთი ინფორმაცია გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს გადაცემის ბოლოს. ჩვენი დახმარება კიდევ ერთ ბავშვს ესაჭიროება ახალგორიდან დევნილ 5 წლის თეკლა ფერაძეს თავის ტვინის სიმსივნე აღმოაჩნდა და თურქეთის ერთ-ერთ კლინიკაში სასწრაფო გადაყვანა საჭიროებს, რის ფინანსური რესურსიც სამწუხაროდ ოჯახს არ აქვს. გთხოვთ გამოიჩინოთ გულისხმიერება და თუნდაც მცირედი და სიმბოლური თანხით წვლილი შეიტანოთ თეკლას გამოჯამრთელებაში. დახმარების მსურველებმა თანხა შეგიძლიათ ჩარიცხოთ ეკრანზე მითითებულ ანგარიშის ნომრებზე.
ესეთი იყო დღევანდელი აქტუალური თემა. მე გემშვიდობებით მომდევნო პარასკევამდე 7 ღამეს გისურვებთ და რა თქმა უნდა ჯანმრთელობას. დროებით.